რა დავარქვათ გადაცემას თქო და მარადიული შეკითხვა გვეშველება რამე თუ არ გვეშველება აი ესე ცოტა იუმორისტულადაც მინდა რომ შევხედოთ ყველაფერს და დავიწყოთ იმიტომ რომ დაფიქრდება კაცი პრინციპში დროს არ ვირჩევთ ჩვენ ადამიანები ამ დროში ვიბადებით და ცხოვრობ და შემდეგ გავდივართ წუთი სოფლიდან მაგრამ რაღაცა უნდა დავტოვოთ მნიშვნელოვანი ყოველ შემთხვევაში ურთიერთობებში მაინც სახელმწიფოსთვის ერთ-ერთ დადებულ აგურში მაინც და ამიტომაც გადავწყვიტეთ რომ საერთოდ გადავხედოთ ყველაფერს რისთვის გვიცხოვრია და საერთოდ რა გვინდა როგორი გვინდა იყოს ჩვენი ქვეყანა მომავალში როგორ გვიოცნებია რომ იყოს მომავალში და ყველა არ მithქვია რომ დროს არ ირჩევენ მეთქი და ჩვენც შევეცადოთ რომ ამ დროში რომელიც ჩვენ არ აგვირჩევია თორე ჩვენ ზე უარეს დროშიც მოუწიათ ცხოვრება და უშოთ იგივე ჩვენზე უკეთეს ხალხს კიდე თუნდაც პავლო იაშვილი რომ ავიღოთ და ტერენტი გრანელი რომ ავიღოთ და ევგენი მიქელაძე იყოს გინდაც რა ვიცი სანდრო ახმეტელი ხო მირზა გელოვანი იმათ ისინი თავის დროში მოუწიათ ცხოვრება რომელიც აი ამ წამებების მიუხედავად და მათი ესეთი გაწამებული ცხოვრების მიუხედავად ჩვენ დრომდე მოიტანეს რაღაცა რომ ჩვენც ვაგრძელებთ ეხა და აი ხვალინდელ თაობას ზეგინდელ თაობას ჩვენ რომ ცოტა გავმარტივოთ ოდნავ მაინც რომ იმათმა უფრო მარტივად შეხედონ ყველაფერს და მარტივად აკეთონ ქვეყნის საქმე ეს გვინდა ზუსტად ჩვენ და თუ შეგვიძლია და გვაქვს ამის ესე ვთქვათ ესტაფეტა რომ ამათ გადავცეთ ისეთი ქვეყანა როგორცაც იმსახურებენ ეს ძალიან კარგი იქნება თუ არა და ვიკითხოთ ჩვენ თავს დავუსვათ კითხვა საბოლოო ჯამში მაინც ამ კითხვამდე დავდივართ ყოველთვის იმიტომ რომ 25 წლის განმავლობაში ეს კითხვა ისმის მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებაში გვეშველება თუ არა და ეშველება თუ არა საქართველოს რამე აი ეს შენგან დავიწყებ და მაინტერესებს აი რა არის პრიორიტეტები დაუშვათ რა და ის პრიორიტეტი ძირითადი პრიორიტეტი რა არის რაც ყველაზე უფრო ხელს უშლის დღეს საქართველოს განვითარებაში პირდაპირ მკითხე გვეშველება რა არა აი რა არის ცოტა გვეშველება რამე და აი მითხარი რა თავარი პრიორიტეტები და პრიორიტეტი რა არის რაც უშლის ხელს საქართველოს განვითარებაში და იმაში რომ აი რაღაცა ჩვენი საოცნებო ქვეყანა ჩვენი საყვარელი საქართველო ეს არ არის ლიტონის სიტყვები და ეს მართლა ესე არის ძალიან ბევრი ჩვენთაგანისთვის თუ რა გავაკეთოთ იმისთვის რომ ოდნავ მაინც გამოვასწოროთ სიტუაცია ამ ქვეყანაში რა უნდა მოხდეს ამისთვის პირველი საერთოდ რაც უნდა გამოსწორდეს ეს არის დაბალი თვითშეფასების დაძლევა რომელიც ჩვენ ჩამოგვიყალიბეს ბოლო ჩამოგვიყალიბდა მიზეზთა საგამო სხვათა და სხვათა ეს სალკე საკითხია კიდე ამ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ანუ ჩვენ რო ავიღოთ გადავიქეთ და დაბალი თვითშეფასების ერად გადავიქეცით ესე ვთქვათ აი ნუ აბსოლუტურად თუ დავაკვირდეთ ერთის ბევრი რამე ილუზორული იყო საბჭოთა პერიოდში და ზოგადად რუსეთის იმპერიის პერიოდში ჩამოყალიბდა საკმაოდ ისეთი ნარატივი ილუზორული ბევრ შემთხვევაში და დამოუკიდებლობის პერიოდში ბევრი ეს ილუზორული ესა რა ქვია წარმოდგენა საკუთარ თავზე აღმოჩნდა რა სრულად სხვა გარემოში, ანუ სრულად სხვა ატმოსფეროში აფეთქდა. საერთოდ ესეთი ბუშტებივით გასკდა და გამოიწვია სხვადასხვა სიცარიელეები ცნობიერებაში, ძალიან ვაკუუმები და დეპრესიები და ძალიან ისეთი წარმოდგენები იყო. აი ეს თავისთავად ძალიან საინტერესო რამ, აი როგორი წარმოდგენები იყო და რამდენად შეუსაბამო იყო რეალობასთან. გვახსოვს ესეთები ჩვენ. კი ბატონო. ხშირად ეს იქნებოდა მაგალითად იგივე ქართველები ძალიან დიდ როლს თამაშობდნენ საბჭოთა იმპერიის მშენებლობაში, ახლა სტალინი და ბერია და მთელი ის იყო. დანარჩენები კიდე უამრავი სხვათაშორის ძალიან დიდ როლს თამაშობდნენ და სტალინმა შექმნა ერთგვარი რაც მას უნდოდა ისეთი ისტორიული მოდელი ქართველების შესახებ.
რომელიც შე შემთხვევაში საერთოდ სხვა რეალობა იყო. ეს ალკე თემა. ახლა ეს ერთი, ანუ ჩვენ ფაქტიურად ახლა ვართ სიტუაციაში ყოველგვარ ხუმრობის გარეშე, როდესაც ეროვნული ნაციონალური იდეა არ არსებობს. ხოდა აი რატომ მოხდა ეს რა დაუშვათ საბჭოთა კავშირის პერიოდმა პრინციპში იყო იქ რენესანსებიც ხო ჩვენ კარგად გვახსოვს იყო იქ კარგი სიტუაციებიც იყო ძალიან ბევრი ხო დაუშვათ იგივე მეცნიერებაში იგივე იმ პროფესორაში აკადემიკოსებში რაც ჩვენ ყავდა დაუშვათ იგივე სპორტში იყო საბოლოო ჯამში მოვედით აქამდე რომ აღარაფერი აღარ შეჭრა საბჭოთა კავშირი და რუსეთის იმპერია გარდა იმისა რომ დაუშვათ ახლა ატარებდნენ იმპერიულ ჩვეულებრივ იმპერიებისთვის დამახასიათებელ ნაკლოვანებებს ამავე დროს იყვნენ დიდი სივრცე ჩვენი კულტურის ჩვენი დემოგრაფიული მოშენებისთვის ესე ვთქვათ მე იმიტომ ჩვენ ვიყავით დაუშვათ რუსული იმპერიის გვირგვინის ქვეშ ერთ-ერთი ქვეშევრდომი ხალხი ვიყავით შესაძლოა ქრისტიანები ამას მართლმადიდებლები და მიუხედავად ეთნიკური ესე ვთქვათ სხვადასხვაობისა სარგებლობდით ფარველობითაც რამაც გამოიწვია ის რომ ის ტერიტორიები რომელიც ნაწილი ყოველ შემთხვევაში ტერიტორიებისა რომელიც იყო ზოგი თურქეთის ზოგი ახლა ვიცით ამაზე არ გავაგზავნოთ გაერთიანდა როგორც საქართველოს და საბჭოთა კავშირისთვის როგორც ერთიანი საქართველოს ისე მოიაზრებოდა ხო ახლა გავანებოთ თავია დანარჩენ მოვლენებს ახლა ამის შესახებ ძალიან ასეთი აბსტრაქტული წარმოდგენები აქვს და ესეთ ურაპატრიოტული თანამედროვე ურაპატრიოტებს რომლებიც უბრალოდ გამოირჩევენ არაინფორმირებულობით როგორ ხდებოდა ეს და ასე შემდეგ ამას გავანებთ ჩვენ თანამედროვე იმაზე ისტორია ძალიან საინტერესოა თავისთავად და განსაკუთრებით ისტორიის სხვა კონცეფციების განხილვა და უფრო რეალობისკენ დაბრუნება ეს მნიშვნელოვანია ვინც წარსულს მომავალსაც ცვლის და ჩვენ ამაზეც უნდა ვილაპარაკოთ იმიტომ მომავალ წარსულის შესახებ ძალიან ისეთი მოდი ეს არაადეკვატური წარმოდგენები არსებობს და მომავლის შესახებაც შესაბამისად ასეთივე და აქედან გამომდინარე ესეც მნიშვნელოვანია რომ ამ გადაცემაში სიმართლეები ითქვას მიუხედავად იმისა დაუშვათ ვის როგორ ეწყინება ეს და მის თავში არსებულ დაუშვათ ესეთ რაღაც არასწორ წარმოდგენას რომელიც მის ემოციებთან არის მიჯაჭვული დაუშვათ შეიძლება ეს არ შეეთანადოს მაგრამ ამაზე უნდა ვისაუბროთ თორე სხვანაირად არ გამოვა კარგი ეხლა პირველი რას თქვით ხომ რომ ესე ხდება რომ არა გვაქვს ჩვენ ეროვნული იდეა რატომ მოხდა ახლა ეს პირველი ჩვენ გქონდა საერთოდ იმის გამო რომ დიდი ხანი ვიყავით ახლა მთელი 2 საუკუნე ვიყავით იმპერიის ჯერ რუსეთის იმპერიის შემდეგ საბჭოთა იმპერიის წიაღში საერთოდ გარე არ ქონდა წარმოდგენა რა ხდებოდა გარეთ ანუ დაცვის ქვეშ იყავით დაცვის ქვეშ რო ვიყავით შესაბამისად აი წარმოდგენაც არის რა რამდენად სასტიკია ბრძოლა კონკრეტული ბრძოლა არსებობისათვის უშუალოდ როდესაც ჩვენ არ იმყოფები მფარველობის ქვეშ და იმ ინსტრუმენტების და იმ თავდაცვის მექანიზმების შესახებ საერთოდ მსჯელობაც რო არ მიდიოდა ეს ჩვენ გვახსოვს იმდენად ვიყავით ჩვენ გატაცებული იმით და იმდენად უარყოფითად უდგებოდით სავსების სწორად კომუნისტურ იდეოლოგიას იმიტომ რომ ის თავისთავად ტყუილზე და ათეიზმზე იყო აგებული ხო რომ ამ იდეოლოგიურმა დაპირისპირებამ ასევე ეროვნული განთავისუფლების იდეამ დამოუკიდებელი სახელმწიფოს იდეამ აბსოლუტურად მოაცილა პრაგმატული პლასტი ჩვენს მოქმედებას ანუ ჩვენი როგორც გულისხმობ როგორც ქართველი ხალხის და შესაბამისად ჩვენ სახელმწიფო უნდა იყოს ინსტრუმენტი ხო ხალხის ინტერესების განხორციელების აბსოლუტურად მოცილებული ვიყავით ამას და რომ აღმოჩნდით სრულიად მოდი თქვა მოულოდნელი პრობლემების წინაშე და ერთგვარი თუ აკვირდებით ჩვენ ახლაც მოგვდევს ესა ერთგვარი აი ნაწყენი ბავშვის სინდრომიც კი გაჩნდა იგივე ესე იგი იმასთან დაკავშირებით თუ როგორ მოგვექცნენ ჩვენ ახლაც რომ დავაკვირდეთ აი ეს ანუ რას გულისხმობ? რას გულისხმობ რომ ახლა ვერ წარმოგვედგინა ჩვენ რაღაც სენტიმენტებს უპირისპირებით გეოპოლიტიკურ ინტერესებს
რომლებსაც საერთოდ არ აქვს სენტიმენტი. ანუ რუსულად რასაც უძახიან, страна непугани ხიძე. ეგეც შეიძლება, ანუ სენტიმენტებს ნაწყენები ვიყავით ვიღაცებს. რატომ არ დავუშვათ, ახლაც მოყვებოდა ახლა 2008 წელს მთელი საქართველოს სრული სერიოზულობით განიხილავდა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ, მათ შორის მთავრობაც, რუსეთთან ომის დაწყებას, ესე იგი, ცხინვალის გამო. სრული სერიოზულობით იყო ხო ეს ახლა ხო ეს ხო ჩემი მოგონილი არ არის ეს ხო იმ ილუზიების ნაყოფია კაც რა შხამიანი ნაყოფიც გამოდგა აგერ არ გვაქვს მაგალითები მსხვერპლი და ეს ხო კონკრეტულად ახლა მე მგონი აქ არც ერთი არ ვისაც ეს ემოციურად არ შეეხო როდესაც დაუშვათ გადმოსცეს რომ ამერიკის შეერთებული შტატების ხომალდი მოემართება ფოთისკენ და იქ დიდი ბიჭები მოვიდნენ და ახლა ანუ საერთოდ ეს ზროსლები ჩამოიყვანეს ხო სხვა განზომილება სხვა განზომილებას მე ამას გავანებოთ თავი ეს ერთი საკითხია ნუ ეს დაუშვათ ეს ამაზე უნდა ვისაუბროთ რომ მომავალშიც ასეთი დამღუპველი ნაბიჯები არ გადაიდგას ხო ხო მაგრამ მაგის გარდა ეს ერთი ხო ახლა ამას რა მოყვა ანუ ჩვენ მოვყვევით და კიდე რაც გვახასიათებს ჩვენ იმის გამო რომ ხშირ შემთხვევაში იზოლირებული ვიყავით სოფლიო პროცესებისგან გვახასიათებს ერთგვარი აი როგორ თქვა არ გათვალისწინება აი ჩვენ ისტორიული მეცნიერებები რო ავიღოთ ისტორია რო ავიღოთ როგორც ის არის არა მარტო დაუშვათ სკოლებში და მე უმაღლეს სასწავლებელში არამედ სამეცნიერო წრეებშიც საერთოდ ისეთი შთაბეჭდილება გრჩებათ რომ თითქოს საქართველოს იზოლირებული იყო მაშინაც და აი ისეა განხილული ეს პროცესები თითქოს ეს არ იყო კავშირში დაუშვათ სოფლიოში მიმდინარე ისტორიულ და არა მარტო ისტორიულ გეოგრაფიულ იქ უამრავ რაღაცებთან დაკავშირებული მოვლენა მაგალითად ახლა დაუშვათ იგივე გადმოსცემენ აი მაგალითად 60,000-იანი ჯარით ომობდა დავით აღმაშენებელი ხო დაუშვათ იგივე იმის მერე რატომღაც იგივე გიორგი მეშვიდეს 5,000 მეტი რომელი თემურლენგს ეომებოდა 5,000 ჯარისკაცზე მეტი არ ყავდა დაუშვათ როდესაც ხო რატომ იმიტომ რომ დაუშვათ იყო შავი ჭირი რომელმაც გაანადგურა მთელი მოსახლეობის ნახევარი არა მარტო საქართველოში არამედ გლობალურად იყო ეს შავი ჭირი ხო და ასეთი მოვლენები ანუ ურთიერთკავშირში არ განიხილება და როგორც წესი ასევე ძალიან ცუდად არის ჩვენი საქმე იმ საკითხში რომ უცხოელი ისტორიკოსების ჩვენი წყაროები არ აქვს და უცხოელი ისტორიკოსების წყაროს მოძიებაც არ ხდებოდა ხოლმე ხშირად და მათი დაუშვათ შემოტანა ესე ცოდნის ესეთ სფეროში ეს რატო ვთქვი ეს გვახასიათებს ახლაც იგივე სიტუაცია ჩვენ რატო მოვყევით ესეთ სიტუაციას ვერ გავითვალისწინეთ სოფლიოში მიმდინარე პროცესები იგივე ეს ნეოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელება და სოფლიოს სავახშო კაპიტალის გაბატონება და სოფლიოს სავახშო კაპიტალის აი ესეთი რვაფეხის მიერ აი ნაციონალური სახელმწიფოების წინააღმდეგ ბრძოლის პერიპეტია ამის შესაძლებლად საერთოდ წარმოდგენა არავის არ ქონდა ხო ისე აღმოჩნდით ესე იგი აი ამ რვაფეხის ყველაზე დაუცველი მსხვერპლი რომ ამის გაცნობიერებაც ვერ მოვასწარით დღესაც ვერ ვითვალისწინებთ აი ამაშია საქმე რომ ვერ ვითვალისწინებთ ანუ ჩვენ და ისე მოგვიცვეს და ყველაზე მეტი დამანგრეველი ფაქტიურად და რატო ვართ ასე მდგომა იმიტომ რა ეს ამას იმიტომ ვლაპარაკობ რომ რატო ვართ ამ მდგომარეობაში და გამოსავალი რა არის და რა გვეშველება ანუ ამა რა გამოიწვია ამა გამოიწვია ესე იგი აბსოლუტურად სახელმწიფო რეგულაციების მოშლა უაზროდ იმ ლოზუნგით რომ ვითომ ეს საბჭოთა გადმონაშთი იყო ყველანაირ ბარიერების განადგურება და აი ამ დამღუპველი ტენდენციების შემოჭრა საზოგადოებაში. ამ სახელმწიფო ფაქტიურად რომელიც არის ზუსტად იმისთვის რომ დაიცვას, ეგ რო წარმოვიდგინოთ, აი რაღაცა, აი ეს ნაკადები ამ იმის რა ქვია, შემოიჭრენ და ანაკპლეთენ და ანაკუცებენ და ანაკუცებენ ჩვენი ერის სხეულს. აი ეს ანუ იმ დროს ჩვენ რა დაგვემართა, იცი მე მგონი ანუ იმ დროს ყველაფერი ცუდი იყო? ხო. და მოდი აი ყველაფერი ახლიდან დავიწყოთ. გესმის? აი ეს დაგვემართა რა. ანუ იმ დროს რაც იყო კარგი არაფერს არ გაუფრთხილდით ჩვენ რა. არა, ეს ხადია, ეს რა თქმა უნდა, მაგაზე ვისაუბრეთ კიდევაც იქ. რო ყველაფერს ის ბოლოს ილუზია მქონდა მეთქი რომ აკეცავენ ახლა ამ იმის ტკინიგზასაც და იმასაც ჯართან წაიღებენ და მორჩება მეთქი ხო გახსოვთ ხო მაგაზე ვისაუბრეთ მაგრამ
ეს რომ მიუდგეთ აი უფრო ზემო თითქოს აი ესე დროში აი სულიერად რომ ისეთ თვალით რო გავხედოთ პროცესს ხო ეს ხო ძალიან მოკლე პროცესია აი ეს სახელმწიფო ბარიერები მოიშალა და შემოიჭრა აი ეს აი რო აფეხა საცეცებივით ამ იმაში წიაღში შემოიჭრა და ახლაც იმ ფართხალებს და კლავს ყველაფერს აი ეს ტენდენცია რა ტენდენციებია ეს რა არის ეს არის მევახშეობა რომელიც დაკავშირებულია არა მარტო ესე იგი საბანკო მევახშეობა ეს ცალკე თემაა მევახშეობა რომელიც გამოხატულია იმითი რა ქვია მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კერძო მევახშეები ბანკების მიერ ყველა სფეროს დაპატრონება და ლომბარდები და ასე შემდეგ და რაც თავარი ეს საერთაშორისო კაპიტალი უნდა ვიცოდეთ რომელიც პირდაპირ აი ესე იწოვს ყოველგვარ იმას რა ქვია საშუალებას იწოვს და გადააქვს თავისი იმის რა ქვია ბუდეებში მოდი ასე ვთქვა საწყობებში ეს ერთი მერე გემბლინგი თამაშები შეუზღუდო ასევე აბსოლუტურად ესე იგი ყოველგვარი რეგულაციების გარეშე ხო ისე რა გახდა ნარკომანია ახლა ჩვენ რეგულირება ეგ გავიგე აი რა გახდა რომ 25 წლის განმავლობაში აბსოლუტურად ყველა ქვეყანაში არის ეს თამაშების რეგულაცია. ეგ იმიტომ არის ყველა ქვეყანაში, მაგაზეც ვიტყვი, ახლა ჩვენ აბსოლუტურად არაფერია, აი ხო ელემენტარულად რომ ხო შეიძლება რომ კომისია შეიქმნას რაღაცა არ შეიძლება, ვერ შეიქმნება. ვინც ამას დაარეგულირებს ამ ყველას. ვერ შეიქმნება, ვერა, იმიტომ რომ იმისი ის ძალა უფრო დიდია. მისი ფინანსური ყველანაირი კომპონენტით, მათ შორის პოლიტიკაში ასე გადასულ კომპონენტ, ვიდრე დაუშვათ პოლიტიკური ნების კონსოლიდირებული ნების აღმოცენების შესაძლებლობა. ყველგან არის ეს უნდა რაღაც ჩვენ. იმიტომ რომ რატო არის ყველგან და რატო ჩვენთან არ არის, მაგასაც ვილაპარაკებ. ყველგან არ არის. ყველგან არ არის. ყოველ შემთხვევაში ყველგან სადაც მოწესრიგებულია მეტნაკლებად ისა რა ქვია, სოციუმი იქ არის. ყველგან სადაც არ არის და ჩვენ ერთ-ერთი იქაო და რატო არა ვართ კიდე ამაზეც ვილაპარაკოთ. აი რა ამ დროს რაჯუ შემოიჭრა. პირველი ძვალი აიღო და არ არის. ხო. ახლა რატო არ ხდება? ანუ ვისაუბროთ ხო ნარკომანია ასევე, ხო? ახლა ნარკომანია ასევე დაკავშირებულია ჩვენ რაღაც გვაქვს ამის მიმართ ტროპიზმი, მიდრეკილება. რატო არ არის ჩვენთან? ჩვენ ვიმყოფებით და აქედან უკვე გადავიდეთ რა სიტუაციის აღწერა ხდება, ჯერ აგვიწერია ამაზე მაგას მიწერია და ის, მაგრამ ამ შემთხვევაში რა თქვენს რა თქმა უნდა. ჩვენ ვიმყოფებით რა რეგიონში. ესე იგი, ერთის მხრივ არის აქეთ, ესე იგი, სამხრეთის ვექტორი რო ავიღოთ, სამხრეთ უბრალოდ აღმოსავლეთის ვექტორი ესე რა, ანუ რო ავიღოთ აქეთ აზერბაიჯანია, თურქეთია, ეს და იქითა დიდი თურანი. ანუ ჩვენ ასე ხლეჭ დიდ თურანს, მოდი ესე თქვა, ესეთი ის არის ხო ჩვენი ქვეყანა. აქეთ არის ანუ ეს რას ნიშნავს, რომ არ არსებობს ესეთი აი დიდ თურანს რას უძახი მე, არის თურქეთი ხო, რომელიც ყველაზე ძლიერი თურქულენოვანი ხალხების სახელმწიფოა, თუმცა ახლა იქ ეთნიკურად სხვა ხალხებიც არიან, ხო? თურქული ეთნოსი, ანუ ის ხალხი, ვინც თურქულად მეტყველებს და თავს თურქს უძახის. სხვადასხვა ტონა როგორ ჩვენ უძახთ ქართული მაგალითად თურქმენები, უზბეკები, ყაზახები, ეს თელი უზარმაზარი 200 მილიონზე მეტი ადამიანია, უზარმაზარი სივრცეა, რომელიც არის უიღურები ჩინეთში მაგალითად და ასე შემდეგ და ასე უამრავ აღარ ჩამოვთვლი და არის ერთი სახელმწიფო, ორი ენის, ერთი ხალხი და ორი სახელმწიფო დაუშვათ. ხო, იგი აზერბაიჯანი და თურქეთი, ეს არის ერთი ხალხი, ორი სახელმწიფო, ესე გάνε. ასევე თურქმენეთი და თურქეთი ერთი, ესე იგი, ორი სახელმწიფო, ერთი ხალხი. ასე და ასე არის ბევრი. ანუ რო წარმოვიდგინო თურქეთს ახლა ერთი წუთი თურქის ტყავში რო მოხდე ნაციონალისტი თურქის ტყავს წარმოიდგინე ახლა მის როგორ უყურებს ამას თავის გეოგრაფიულ გამოხატულებაში და რამდენად უნდა ეს ხო? ხელი შემშლელი რა არის? ხო, რა თქმა უნდა. ახლა მაგრამ ჩვენ ვიმყოფებით ასე ერთგვარი იზოლაციასა ვითავართ, ხო? მაგრამ აქ და მეორე მხრივ არის უკვე დავაკვირდეთ ინდოირანული პლასტი. ანუ ეს არის რუსეთი, ეს არის ოს ალანია ეგრეთ წოდებული, ანუ ჩრდილოეთი და სამხრეთის
რასაც უწოდებენ თვითონ თავის თავზე გულისხმობს სომხეთი და ირანი. ანუ რაღაცნაირად ეს ვექტორი, ანუ მოსკოვი თეირანის ღერძი მუშაობს დღესაც მოგეხსენებათ, მიუხედავად უდიდეს წინააღმდეგობისა. ხო, მე საერთოდ დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ან დიდ ნათესავ არის ამაში ისტორიულ პროცესში აშკარად მოქმედებს ეს ფაქტორი, ნათესავის ფაქტორი რა. ხო, ეს აი ამ ორ დიდ სამყაროს შორის, რომელიც ერთმანეთთან დაპირისპირებული არიან, ჩვენ ვართ ერთად გარკვეული იზოლატორი. ანუ რატო ვართ ასეთ მდგომარეობაში? თქო, ამას ობიექტური მნიშვნელობა. ანუ ეს არის დიდი სისტემები. და გვესმოდეს, რომ ეს დიდი სისტემები ურთიერთკავშირშია. ეს დიდი სისტემები. ანუ რუსეთის დიდი სისტემა, რომელიც დაკავშირებულია არის ჩამოთვალე, ხო? რომელსაც აქვს თავისი ესე ვთქვათ გავრცელების ახლა შევიწროებენ, საკმაოდ ავიწროებენ, აი ბოლოს მაგალითად ყაზახეთში ლატინიცა შემოიღეს იმის კირილიცას მაგივრად, რაც სხვათაშორის გეოპოლიტიკური კატასტროფა რუსეთის უდიდეს დამარცხება. ჩვენ სადა ვართ? ახლა ჩვენ სადა ვართ? ის ვექტორში ვართ. ჩვენ სადა ვართ ახლა? ჩვენ არც ერთ ვექტორში არ ვართ. აი გრევის თავარი მიზეზი. იმ კრიპიჩის უკანა ვართ. აი თავარი მიზეზი, ობიექტური მიზეზი ისევ ჩვენ არც ერთი სამყაროს, არც ერთი სუპერსისტემის ნაწილი არ ვართ. ხოლო ჩვენ თვითონ როგორც ნათესავი, როგორც ხალხი, არ ვართ ჩვენი სუბსტრატი იმდენად მცირეა, რომ ვერ ვახდენთ სისტემების შექმნის თვის საჭირო ენერგიის აკუმულირებას. ამიტომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ რაღაცნაირ ურთიერთობაში და სასურვ დადებით ურთიერთობაში რომელიმე სუპერსისტემასთან. ბოლო საუკუნეების განმავლობაში, ბოლო 15 საუკუნე მანამდეც ეს იყო აქემენიდური და სასანიდური მერე ირანი, მერე იყო დაუშვათ ბიზანტია, ეს პარალელურადაც მიდიოდა ეს ურთიერთბრძოლებში მიდის ეს რა თქმა უნდა ეს რასაც ავსახავ მე ეს ვერსია ის არ არის აქვია ესეთი ერთმნიშვნელოვანი ის უამრავ კომპონენტ შეიცავს ხო რომელიც უნდა გესმოდეს რომ ეს ხდება და ძირითადი ხაზი მიყავს ბიზანტია რომელმაც უდიდესი როლი ითამაშა საქართველოს ჩამოყალიბებაში რომ საქართველოს კულტურული ერთობის და ქართული ეთნოსის ჩამოყალიბებაში მათ შორის ზარმაზარი როლია ეს იგივე ხუროთმოძღვრება, მხატვრობა, წმინდა წერილების თვითონ სულიერი ცხოვრების ესე ჩამოყალიბება, იქ მონასტრების ესე ან ბერძნული კულტურა, ან ბიზანტიური მისი იმითი რა ქვია ფორმით უზარმაზარ გავლენას ახდენდა და ჩვენც ვახდენით ასევე ჩვენი წვლილი შექონდა დიდი სამართლმადიდებლო კულტურის უზარმაზარი ბიზანტიურ ნათლის იმპერიას ეძახდნენ ბიზანტიას და ჩვენც ამ ნათლში დიდი როლი შექონდა და ამის ისტორიული წყაროები არ არის, მაგრამ როდესაც ჩამოიქცა ეს ბიზანტიური იმპერია, ჩვენ მოვყევით სააბსოლუტურ ბნელეთში. რომ ბოლოს ახლა ორი განათლებული კაცი აღარ ყავდა ერეკლე. იქ რაც იყო, არ სკოლა აღარ არსებობდა, არაფერი აღარ არსებობდა, შავდღეში ვიყავით იქ რაღაც და ამან პარალელურად რო აღარ ეს ნაკადები აღარ შემოდიოდა დაუშვათ ეს დიდი სისტემების, საშინელი და სამარცხვინო ფორმები მიიღო ყველაფერმა. მათ შორის სახელმწიფო მოწყობის კატასტროფული ისინი იყო კანონებში. ეგრე რუსეთმაც დიდი გავლენა იქონია. მე რა თქმა უნდა, ყოველგვარი ობიექტურად უნდა ვილაპარაკოთ. ამან გამოიწვია შემცირება მოსახლეობის, მაშინ როცა ეს შინაომები დაისატყდა, ერთიანობის იდეა. მე რუსეთის პერიოდში ეს მოშენდა. მე ისევ ახლა მაგრამ ჩვენ ვერ ვისწავლეთ რა ხდება, ხო? და დიდი ნაწილი ელიტამ ვერ ისწავლა. თუ ხალხი ახლა ამას დიდი ნაწილი ერთსაცოფლიოში ვერ მოქმედებს ეს. ელიტამ ვერ გაითვალისწინა რა, ეგ არის ჩვენი კატასტროფა, რატომ დაგვემართა. და დაუპირისპირდით ერთის მხრივ ესე იგი და რა თქმა უნდა მათივე მიზეზით რუსეთს. აქეთ აღმოჩნდით კულტურულად ჩვენთან შეუსაბამობაში მყოფ თურქეთთან, ხო? ახლა ირანზე და იმაზე აღარ ვლაპარაკობ. ანუ ამ ორ სუპერსისტემის დაპირისპირების არეალი გადავიქეცით და რომ არ ყოფილიყო სიტყვაზე დომინირება ამ პერიოდში დაუშვათ შეერთებული შტატების ნატოს დომინირება რომელმაც ფაქტობრივად აი ეს ერთპოლუსიანი სახელმწიფოს მანამდე გააჩერა ეს პროცესი. ხო, საქართველოს გაგლიჯავდნენ რა თქმა უნდა, როგორც
შუაზე წერა 10 ნაწილად, როგორც არა, შეიძლება არც დაგვეწყო მაშინ კაც. არა. ეხლა ნატო და ამერიკა რო ყოფილიყო მაშინ არც დავიწყებთ ამას. ჩვენ იმედი გქონდა მაგის და მაგიტომაც დავიწყეთ ალბათ. არა, ეს პროცესი რაც არის ახლა სოფლიოში ეს სოფლიო დიდი ზავი რაც იყო და უშევი პოცდამის შემდეგ, ხო? ეს ამის უზრუნველყოფას ახდენდნენ დიდი სახელმწიფოები, ბუნებრივია. ჩვენ ამ შემთხვევაში საბჭოთა კავშირის დაშლის ისე როგორც რუსეთის იმპერიის დაშლის შემდეგ ჩვენ ვიძახით თითქოს რაღაცას და დავამარცხეთ იქით, თორე ეგ იმეც სასაცილო რაღაცა. მე მახსოვს ძალიან კარგად რომ 9 აპრილი და 9 აპრილს 99 წლის 9 აპრილსაც იყო ესეთი შეძახილები რომ ნატოს ჯარი გვიშველის და ნატო შემოვა და გესი ჩვენ იმ შეძახილები სხვა ჩვენ მქონდა იმედი ყოველთვის რომ რაღაცნაირად რაც უნდა გიჟური ფორმით ყოფილიყო გამოხატული რა თქმა უნდა რაღაც ინტუიციას თავის თავში ატარებდა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ის გარკვეული რეალიების ასახვასაც წარმოადგენდა თავისთავად რომელიც დაუშვათ იგივე დასავლური სტრატეგიების თავში იყო ხო გასაგები იყო რომ დაუშვათ კავკასია რომელიც ერთ-ერთი დაუშვათ არეალია სადაც ჰარტლენდს ანუ ასე იგი კონტინენტალურ იმპერიას უნდა შეუკვეცონ უნდა მოახჭონ ჩვენ ერთ-ერთი ამ არეალში მოვხვდით, ანუ ეს გადავედით ეგრეთ წოდებულ შუამდებარე მიწის კატეგორიაში. ერთი ქუთაისელი ბონიემამ ყავდა კურსელი რა. ხოდა ჰარტლენდის გასაგები ბონიემამ ყავდა კურსელი. ვისნობ? მაგარი ენა ქონდა და ძალიან კარგი სახეობია რაღაცები რომ მოხდა, იქ ქუთაისშიც მოხდა რა გამოსვლები რა. ხო და რა ხდებოდა მეთქი რა ეგ სპექტაკლის დროს შევეკითხე რა ამას თუ თქვენთან რა ხდება მეთქი ქუთაისში ხე თბილისში ეგ 9 აპრილი მოხდა რაღაცა საშინელი დაძაბულობა და რაიო იცი მე უნება რომ გამოდი ტრაპარეტებით გამოდის ხალხი რომ ისა აია ნატოს ჯარები მოვლიანო ტრაპარეტზე უწერია თუ რომ ამათი დედაო რა და ამიტომ ვიძახი რომ რა არის ყოველთვის გვეიმედებოდა ევროპა ყოველთვის გვეიმედებოდა ნატოს ჯარის შემოსვლა რომ გვიშველი და ამ სიტუაციაში ხო იყო ესეთი მესეჯი მახსოვს რომ გვეშველება რამას ერთ-ერთი მახსოვს იანეევის დაკითხვის ოქმი აქ მეტინგებზე რომ ლაპარაკობდი ხო გახსოვს რომ გამოდიოდნენ და მე ხელთ მიფყრია იანეევის დაკითხვის ოქმი და ეს ყველაფერი ამ სიტუაციიდან რო უყურებ ძალიან სასაცილოა მაგრამ კიდე იმ სიტუაციაში ვარ კი ახლა ასე 5 წელიწადში კიდე უფრო სასაცილო იქნება ის სიტუაციები რომელიც ახლა ჯერ კიდე ახლა რა არის იმიტომ რომ ეს არ ხდება 25 წელი გავიდა არც ნატოა არც ევროპა ნატო ამ შემთხვევაში ახლა რაზე ლაპარაკი მე რა ვთქვი რომ აი ამ ძალთა განლაგების დროს ანუ ეს ძალები ხო აღწერეთ ახლა ჩვენ დიდი თურანი ესე ვთქვათ იქით ეს ხაზი ეს ცვლადი რა თქმა უნდა ცვლადი სიტუაციებია სიტუაცია შეიძლება ახლა ეგ სამკუთხედი შეიქმნა იგივე დაუშვათ შტატების და ისრაელის გეგმების წინააღმდეგ ანუ ეს მუდმივად იცვლება დიაგრამა მაგრამ თვითონ ის ცენტრები და ის არეალები რომლებიც აკუმულირებენ დიდ ძალებს არ იცვლება ისტორიის მანძილზე წარმოვიდგინოთ რა და ჩვენ ამ შემთხვევაში ასეთი ძალების აი მაგალითად არის დიდი სივრცეები ხო ეგრე ვილიკაია სტეპ ხო იცი ხო აი როგორც ის გუმილოვი ამბობდა რუსი ვილიკაია სტეპ ანუ ამ დიდ სივრცეებში ეს ეთნოგენეზები უამრავი უთვალავი მიმდინარეობდა განუწყვეტლივ ის უამრავი ეს ხალხები მრავლდებოდნენ ამ დიდ არეალებში და თქმიდნენ დიდ ძალებს ბიტკოინივით დიდ ძალებს როგორც მაგალითად მონღოლები როგორც მაგალითად თავის დროზე ყივჩაღები პაჭანიკები ახლა რუსები ხო ულამაზარი ანუ ის ყოველთვის იქნება უფრო დიდი ძალა ვიდრე აქ დაუშვათ ამ გადაკვეთილ ადგილებზე წარმოშობილი სადაც ათასობით თუ ასობით ეთნოსია და უამრავი წინააღმდეგობები თაგორიანია და ასე შემდეგ და პლუს ამას აქეთ კიდე ირანის ისტორიულად ეს ხო გეოპოლიტიკა რა დედამიწის თავისებურებებით არის მასზე ადამიანის ცხოვრებით არის ანუ შენ იზახი რომ სადმე უნდა ვიყოთ ვიბმულები ანუ ჩვენ არა ვიბმული ამაში ახლა უგიერთა როგორც უხეშა კავკასიელები ვართ მაინც მაგავირო დენზეა მიბმული ანუ არა უხეშა მაგრამ ნუ ესია ყველაზეა მიბმული ხა პრინციპში მაგავირო დამამცირებელი უხეშა თქმა იქნებოდა კრიშა ფჭირდა კონტექსტის გარეშე ყოველგვარ დამამცირებელი კონტექსტის გარეშე
ისე რომ დაუშვათ შენ შეინარჩუნო შენი კულტურული თვითყოფადობა და განვითარების საშუალება მოგეცე, შენ აუცილებლად უნდა გყავდეს მოკავშირე, ესე ვთქვათ. ხო? თავის დროზე რომ მაშინდელი ხო წარმოვიდგინოთ ახლა ეს დაპატარავდა ხო მსოფლიო და ახლა რომ ეს არის კაცობრიობის არსებობის წესი ახლა. სად რომი სიტყვაზე და სად რა ქვია ის ხიდი კოპეუსის რომელიც დღესაც დანგრეულა ხო? კი. რო წარმოვიდგინეთ რა უნდათ ახლა რომაელებს ხეთაში იქიდან ჩამოსვლა არ გინდოდა ჯერ რო წარმოვიდგინო ხო? ჩამოვიდნენ ნიომეს მთელი კავკასია დაიქვემდებარეს და მე ესე იგი უგზავნიდნენ დაუშვით იგივე იბერიელ ალბანელ კავკასიის ალბანელ და სომეხ მეფეებს ასე რა ქვია ინსიგნიებს ნუ დაემტკიცებინათ მეფეთ ნუ ხან ირანი იყო ხან ნუ ეს საუკეთესო თემაა მაგრამ რატო ვამბობ ახლა მაშინდელი რო წარმოვიდგინოთ ჩვენ და ახლა დღევანდელი სიტუაცია ეს ხო ახლა ფაქტიურად დღეს ვინ არის ჩვენი მოკავშირე მითხარი დღეს ყავს მოკავშირე ახლა სტრატეგიულ მოკავშირედ მოიაზრება შეერთებული შტატები კი ბატონო ეს მოიაზრება მაგრამ არის ის მოკავშირე ახლა საქმე იმაშია და მივიდეთ ახლა იქამდე და უშუალოდ ეს აღწერეთ ასე ვთქვათ მეტნაკლებად რა შეიძლება ამის აღწერილშია უსასრულო აღსაც ვერ დაეწევი ამ იმდენ არ გინდა უსასრულობას ნუ შეეჭიდები ხო არ არის საჭირო ხო და ახლა შეერთებული საქმე რაშია შეერთებული შტატები და ნატო დაუშვით ამ შემთხვევაში ჩვენი მოკავშირე რა თქმა უნდა ნუ ასე პოზიციონირებს მაგრამ თვითონ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე რეგიონალურ მოთამაშეებს გაცილებით ძლიერი პოზიციები აქვს ვიდრე დაუშვათ შეიძლება კონდეს ნატოს ან შეერთებულ შტატებს თვითონ ნატოს თავარი ერთ-ერთი წევრი რატო თურქეთს უფრო მეტი ის აქვს ძალა და რუსეთს რა თქმა უნდა არა რეგიონში რა თქმა უნდა რუსეთს ნუ შეუდარებელია ეს უბრალოდ ვინც ელემენტარულად რაღაცაში ერკვევა ეს უბრალოდ შეუდარებელი ძალთა განლაგებაა წარმოუდგენელი რა რომ ამაზე ლაპარაკიც კი უბრალოდ ეს ჯერ კიდევ არსებობს. ანუ შენ გულისხმობ რეგიონ აზერბაიჯანში და სომხეთში, ხო? რეგიონში, კავკასიაში, სირიაში. კავკასია ეს არის, ნუ რუსები განიხილავენ ამას როგორც თავის ესე ვთქვათ, ისტორიული ბატონობის არეალს, ისევე როგორც თურქებიც ასე განიხილავენ და ირანიც. და ამ დროს არის ესე იგი სოლივით შემოჭრილი ეს ნატოს შეერთებული შტატების მოდელი სამხედრო პოლიტიკური ძლიერების გამო არსებული ეს კიდე ბალანსი და რაღაცნაირად ამით ჩვენ სარგებლობთ. ასე უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ აქ არის გარკვეული ну ესეთი თამაშის წესებია. და შეერთებული შტატებს არაფერი დაემართება, აქ რომ გავლენა არ ქონდეს. ესე ჩანს ვითომ, ხო? არ არის ეს. არ ჩამოიშლება. არ არის ეს. გეოპოლიტიკაში არსებობს ესეთი კაცრი კანონი. თუ შენ არ იბრძვი მეტის მოსაპოვებლად, კარგავ იმასაც, რაც გაქვს. გესმის? ანუ ქართულში რო გაღმა შეედავე, გამოღმა და კი ბატონო. ანუ აი ეს ძალიან გავს ხოთაშორის მაღალი უმაღლესი ძუძუმწოვრების ცხოვრების წესს. ამ გლების, გელიროდანის და დიახ. რაჯუ ძალიან გავს. აი და ეს არც არის გასაკვირი რომ გავს, იმიტომ რომ ახლა დიდ ჯგუფებში კაცობრიობა მოქმედებს როგორც თავისი ძირითადად თქვენა ცხოველური ინსტინქტი, დიდ ჯგუფებში. ეს მხოლოდ ინდივიდუალური მასია და უშუალოდ ადამიანური გამოვლენებები ნათელი და აშკარა თორე დიდ ჯგუფებში რაღაც ნუ კიდე სხვა კანონზომიერებებია. ამიტომ ახლა მარტო მართლმადიდებლურ ეკლესიას აქვს ამის ღირსება. არა, ღირსება არა ყველა აქვს იქაც ინდივიდებს აქვს. არ შეიძლება ინსტიტუტს კონდეს ღირსება. იქ ადამიანი თუ არ არის, არა ადგილი განწმენს კაცს, არამედ კაცი განწმენს ადგილს, ხო, ესეა ნამდვილად. ხო და ამიტომ ახლა ჩვენ კიდევ ვართ აი ესე ძალიან ყიფე წესრიგზე, ესე ვთქვათ, სოფლიო ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ეს იგივე ეს წესრიგი, ის ნეოლიბერალიზმი, რომელიც გაბატონდა გლობალიზაციის შედეგად, განადგურებს ფიზიკურად. რადგან თავიდან დავიწყეთ ლაპარაკი. აი ეს არის ქართული პარადოქსი, დავარქვათ. კი ბატონო. ერთის მხრივ კიდევ ვართ ესე იგი ამ წესრიგზე, იმიტომ რომ გაგულეჭდნენ ეს გეოპოლიტიკური ადგილობრივი ძალები, მეორეს მხრივ იგივე წესრიგი იგულისხმება ეს სახელმწიფო რეგულაციების მოსულობა და საერთოდ ნაციონალური სახელმწიფოების განხილვა როგორც ბოროტება და გუშინდელ დღეს და ლატარია მართქვა ახლა. ხო, ახლა გამოაცხადა. ეს მარტო ჩვენ კი არ გვეხება კაცო. ეს ეხება ეს საფრთხე ემუქრება არა მარტო ჩვენნაირ ასე თუ სულ მდგომარეობაში ყოფ ხალხებს.
არამედ პირველი სამიზნეები არიან ჩინეთი, რუსეთი და შეერთებული შტატები პირველ რიგში. ანუ სამი ჯერ კიდევ შემორჩენილი სახელმწიფო, რომელსაც აქვს პოლიტიკური ნება. ასე როგორ უნდა გადავრჩეთ ამ საფრთხეს? ახლა როგორ გადავრჩეთ და მე ცოტა ისა ვარ დღეს რა ქვია, თუმცა ჯერ არის. ხო. როგორ უნდა გადავრჩეთ? ახლა პირველ რიგში დავიწყოთ დემოგრაფიით. თუ ჩვენ დაუშვათ არ მოვახერხეთ შეუძლებელი და არ მოვახერხეთ იმის აკუმულაცია არ შეიკრიბა, ასე ვთქვათ, ეროვნული ძალა, რომელიც შეძლებს დადოს ალტერნატივა ან არსებული ვითარების, ანუ და მიიტანოს ეს საზოგადოებამდე და რაღაცნაირად მოხდეს ამის კონსოლიდაცია. არა, მე რა ბოდიში შესო ერთი წამით რა. მე რას ვიძახი? დაუშვათ შეიკრიბა ეს ძალა, დაუშვათ მოხდა კონსოლიდაცია, მაგრამ ჩვენ გეოპოლიტიკაზე ვლაპარაკობთ ახლა, ხო? აი, როგორ უნდა ჩამოყალიბდეს გარეთ სიტუაცია, რომ საჩვენო დაჯდეს. ახლა ერთ აი ამას ვიძახი. ახლა გარეთ ჩამოყალიბებული სიტუაცია, ეგეც კიდე ერთი კანონივით არის ეს. ხო. ანუ გარედან სიტუაცია მოქმედებს ისე, რომ შენთან არაფერი არ ჩამოყალიბდეს. შენ თუ რაღაცა ჩამოგიყალიბდა აქ, გარეთა სიტუაცია ულტიმატური არ არის. ანუ კეთდება ყველაფერი იმისათვის, რომ ესეთი რაღაცა არ ჩამოყალიბდეს. ანუ და მეორე მხარეს გამოწვევა, თუ შენ შეგიძლია ეს ჩამოაყალიბო, გარედან სიტუაცია ულტიმატური არ არის. იმიტომ რომ ეს რომ ესე იყოს, მაშინ ჩვენ გამოვდივართ, რომ ფატალიზმია, რომ ღმერთი არ არსებობს. რომ ეს ყველაფერი იმართება, ხო. ან მე რას ვიძახი, თუ ეხა დაუშვათ. მაშინ გამოდის ისე, რომ მაშინ შენ ყველა ვარიანტში ეს ეროვნული, რასაც იძახი შენ ძალა, ხო? მაშინ ყოველთვის ის მხარე შემოგედავება, რომ ეს რუსული ინტერესია. არა, ეს თავისთავად რატო რუსული? გია, იმიტომ რომ ის ძირითადია, დეტალები, რა თქმა უნდა, ზოგი იმას გეტყვის, ზოგი ამას. ეს რა თქმა უნდა, ეს დეტალები აქვს სხვა რამეზეა ლაპარაკი. ეს არის დეტალები და ეს დაუშვათ სამუშაო თემა არის და არა ის ესეთი გასაგებია. ეს რომ ვიღაცებს აფინანსებენ, იქიდან გამომდინარე რომ არა, მე რას ვიძახი, არის ამერიკა და მისი ინტერესები და ნატო. არის რუსეთი, ჩინეთი, როგორც ჩვენ თქვი, ვინც ეს პირადად აკეთებს, რომ ეს ამ ქვეყნებში თავის გავლენები გააძლიეროს, გესმის? და ამდენ შენ ხარ პატარა ქვეყანა აქ, რომელიც ვერ გარკვეულა დაუშვათ კი, დღესდღეობით არის გარკვეული, რომ დაუშვათ ნატოში გვინდა და ევროკავშირში. არა, ეგეც არ არის გარკვეული, არ არის გარკვეული, არანაირად. შემთხვევაში ჩვენი სახელმწიფო პოლიტიკა ამისკენ მიდის, ხო? არა, ახლა გეტყვი. არა, ახლა როგორ არის გეტყვი? ხო ქონდა გადაცემა, რომ აგერ გამოვიდა გენერალური მდივანი ნატოსი და გამოაცხადა, რომ ეს შეცდომა იყო და ასე ვთქვათ, არც არ მოხდება და ასე არის აბსოლუტურად ნართული ამბავი. ნატოში მიღების თემაზე ვექტორზე ვლაპარაკობთ. ვექტორი არ არის ამ შემთხვევაში, ახლა ვექტორი ვერ გადაგარჩენს. მოდი ესე ვთქვათ, ვექტორი არ წამოიღო. ეს ვიქტორი და ხალო პირში ის რა ქვია, სიტყვას ვერ იგზნობ, ხო? არ გასინჯე. თუ არ გასინჯეო, ვექტორი ვერ გადაგარჩენს ახლა სანამ. ყველაფერი ერთად გადაგარჩენს, მაგას ვიძახი. იქ ვექტორიც, იქ შენი შინაგანი, აი ეს რაც თქვი, რომ დემოკრატიის, რა ქვია, ეროვნული ძალის ჩამოყალიბება აგესმის. ერთად უნდა დაჯდეს ყველაფერი, რომ შენ გადარჩე, მაგას ვიძახი. მარტო ეროვნული ძალის ჩამოყალიბებას ვერ გადაგარჩენს, თუ არასწორ ვექტორზე იდექ. ეროვნული ერთი წუთი. მოდი ესე ვთქვათ რა. შენ როგორც კი დაუშვათ ის ეროვნული ძალა ჯერთ ამ შემთხვევაში რომ იძახოს ნატო, ისედაც ყველა ნატოს იძახს და ახალ სამით ვერაფერს ვერ იცი. კი ბატონო. აქ პრობლემა იმაში კი არა რომ შენ არ იძახი ნატოს. პრობლემა იმაში რომ არსებული რეალიები ისეთია რომ ნატოს არ შეუძლია შენ მიგიღოს და ევროკავშირს. შეუძლებელია ეს ამ ეტაპზე, სამწუხაროდ კაც. კი ბატონო. აქ ახლა უბრალოდ ჩვენ უნდა დაავძლიოთ ის ტრენდი. ერთ-ერთი დეტალია ეს, უნდა დაავძლიოთ ის ტრენდი რომ სიმართლის თქმა აი ესე თქვენ რელიგიური დოგმის სახით შემოიტანეს ეს ნატო და როცა იძახი რომ შეუძლებელია ეს. ხო? ესე იგი შენ რუსეთის აგენტი ხარ. ხო. რუსეთის აგენტი კი არა ხარ, პრაგმატულად უნდა მიუდგე სიტყვაზე ეს შესაძლებელია თუ არ არის შესაძლებელი. ესევე შეუძლებელია რუსეთი რო იძახო. ხო, ესევე შეუძლებელია. ანუ თვითონ გეუბნება ახლა დაუშვათ რეალობა რა რუსეთი აგერ ხო თქვა იმ კარასინმა. ხო, აბა. ხო. რამდენიც არ უნდა გვეხვეწოთო მოკლედ და როგორც არ უნდა გველაპარაკოთო ჩვენო აფხაზეთი დაივიწყეთ. აფხაზეთთა ცხინვალი დაივიწყეთო.
აფხაზეთს როცა ამახრო ეგონათ აქ უცოდინობის გამო რო ახლა ცხინვალი ნაკლებად მნიშვნელოვანი იყო რუსეთის ვიდრე აფხაზეთი, ეგეც აბსოლუტ სრულ უიცობას ადასტურებს, იმიტომ რომ უნდა იმდენად არ იცოდეს სიტუაცია და ისტორია და საერთოდ გეოპოლიტიკა, რომ მაგი გეგონოს. ანუ რუსეთმა რა გვითხრა, გეგოთქვა ლავროვმა, ჩვენო პატივსცემთ საქართველოს, აფხაზეთს და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიულ მთლიანობას. ანუ ეს ვითარება. კი. ახლა, ანუ დავხატეთ, ხო? კი ბატონო. ახლა რა გამოსავალი შეიძლება იყოს აქედან? ერთი შეხედვით არანაირი. აი, არანაირი ჩაკეტილი სისტემა აბსოლუტურად, ანუ ესე იგი, ერთი შეხედვით არანაირი გამოსავალი, როგორც ესეთი რომ დავუშვათ საქართველოს ახლა გაიზარდოს და დაიბრუნოს ტერიტორიები და გაბწყინდეს ეკონომიკურად, არ ჩანს, ხო? არ ჩანს. მაგრამ ამავე დროს ისიც უნდა გვესმოდეს, რომ ესეც ვითარება შეუძლებელია რო იყოს. ანუ პრობლემა ჩვენშიც არის. ანუ ზოგადად არსებობს, მაგრამ პრობლემა ჩვენშიც არის. ჩვენშიც არის და არა, პირველ შეიძლება არ იყოს, მაგრამ ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი ეგეც არის. ასე არ არის? რა არის ახლა ეს ჩვენში? ძირითადია ეს. ხო, რა თქმა უნდა, გეთანხმები. და რა პრობლემები გვაქვს? პრობლემა პირველ რიგში არის ის, რომ ქართველებს და ეს არის სწორედ აი ის რაც თქვი მე, რომ დიდ სისტემებთან არა ვართ და მცირე ისა ვართ, ხო სისტემა, ხო? ხო. და ვერ ქმნით სტაბილური მშენებლობის არა გვაქვს რესურსი, რომ რაღაცა ავაშენოთ. რატო არა გვაქვს? იმიტომ რომ ეს შენების ფუნქცია სხვათა შორის რა და ძალიან ახლოსად დაკავშირებული მოსახლეობის რიცხვთან და იდეოლოგიურ ასპექტთან. მოსახლეობის რიცხვთან მივიდეთ დემოგრაფიასთან. ცოტა შესწორება შევიტანო. მოსახლეობის რიცხვის იდეოლოგიურ ასპექტთან არის დაკავშირებული. ხო, ხო. ანუ იდეოლოგიური ასპექტი არის მთავარი და მაშინ ყველაფერი ლაგდება. აი ეს არ ხდება. ანუ მაშინაც შეიძლება ვერ დალაგდეს აუცილებლად გარეთ იდეოლოგიური ასპექტი, კი ბატონო, მოდი შესწორება თუ იდეოლოგიური ასპექტი არის, შანსი გაქვს, იდეოლოგიური ასპექტი არის, არანაირი შანსი. კი ბატონო, კი შევთანხმდით? ეს ანუ იდეა, რისი გულისთვის ადამიანი დილით იღვიძებს, იპარსავს, შრომობს, მსახურობს, ანუ მსახურების იდეა არ არსებობს. რატო არსებობს? კი ბატონო. მე როგორც ქართველი, თორე როგორც რაღაცა ჩინოვნიკი. არა, როგორც რაღაცა ორგანიზმი, ეგ სხვა რამე. იმიტომ ორგანიზმი თავისთავად მოწოდებულია რომ იარსება. ხო, ნუ ორგანიზმი ჭარბობს. როგორც ქართველი რატო არსებობს? კი ბატონო. კი ბატონო. ანუ ეროვნული იდეა. კი ბატონო. როგორც კი ეს ახლა ეს უკვე თუ ამ იდეით გარკვეული რაოდენობის ადამიანები არიან გამსჭვალული, მართლა და იმ მსახურების იდეით, ასეთი ადამიანებს შეუძლიათ დედამიწა გადაატრიალონ. იმიტომ ეშინიათ ყოველთვის და იმიტომ პირველი იარაღი არის ეს სწორედ ეს იდეოლოგიური იარაღი, რომელიც ყველაზე უფრო ეფექტურია, რომ ნებისმიერი აი ესეთი ჰომოგენიზაცია, დაუშვათ რამდენიმე ათეული, ასეული ადამიანის თავისთავად გადამდებია და იწვევს კაი როგორც დანა კარაქს ისე ჭრის დაუშვათ აი ეს მუდმივად ესეთ ამორფულ მდგომარეობაში მყოფ მასებს. კი, და თან მაგალითია ყველასთვის. რა თქმა უნდა, მაგალითია ეს როგორც პასიონარული ეს ახლა ჩვენ 1000 მაგალითი მოგვიყვანია, მაგრამ ისტორია ამისგან შედგება. ერთად ეგ არის. ეგ არის, ამეებისგან შედგება. რა თქმა უნდა. ამიტომ როგორც კი დაიძლევა დაუშვათ, როგორც კი ეს კეთდება და როგორც კი დაუშვათ აი რაღაც გარკვეული რაოდენობის ადამიანი ირწმუნებს, რა თქმა უნდა, იცვლება, იმიტომ რეალობა მომენტალურად იცვლება. ანუ ჯეროს ადამდე რწმენამდე. რა თქმა უნდა, რწმენამდე და მოქმედებამდე და ამ შემთხვევაში რწმენაც რწმენამდეც არა. აი, რწმენას თქვენ ახლა რელიგიურ ასპექტში ამ შემთხვევაში რელიგიური ასპექტია, ხო? რელიგიური ასპექტი ერთია. არა მარტო, იმიტომ რწმენა მოქმედების გარეშე არა. ო, რა თქმა უნდა, რელიგიური ასპექტი ერთია და მეორე მოქმედების ასპექტი, ხო, რა თქმა უნდა. ეს არის გამოსავალი. ახლა ის რწმენა როგორ და რანაირად არის ეს? რა არის? ერთი პირველ რიგში უნდა შეიქმნას ესე ვთქვათ ჩარჩო. ანუ რა არის კერძოდ ქართველი? დეფინიცია. და უნდა იბრძოლო იმისაც, რომ ქართული სახელმწიფო უნდა პატრონობდეს ყველა ეთნიკურ ქართველს. ან ისეთ, ან არა ეთნიკურს, მაგრამ ვინც ქართველად მოიაზრებს თავის თავს და ქართული კულტურის
წარმომადგენელი ნაწილია. სხვათა შორის ეგ შესწორება მინდა. ეგ ზუსტად ძალიან მნიშვნელოვანია რომ შენ შეასწორე. ანუ აქ ეთნიკურობაზე არ არის ქართველობის დეფინიცია თუ უნდა გავიაზროთ. აქ არის კულტურული და თქვათ ისტორიული რაღაც ნარატივი, რომელიც გვაერთიანებს. კი ბატონო, ეს არის. და არა ეთნიკური. არა, რა თქმა უნდა, ეთნიკური და ერთმანეთის ახლა ის იმის ანალიზები რო დავიწყოთ ჩვენ. ზოგიერთი ერთობით არ გვინდა ეს, არ გვინდა. იმას რო აქვს, ტინას ფოი ნოსპას. ეს არ არის. სხვათა შორის აი გზნობა დამეუფლო გუშინ, რომ აი ის რომ ნახე ლევან გორგაძის სუმოს აი გარი გუშინდელი აი ეგ არის რა აი ეგ არის იდეა ეს არის იდეა აბარა მამაშია იდეების მეტი რა არის თავარია ქართულის მარადიულობა ქართული მე დავწერე ეგ არის მეთქი ჩემთვის რა მაგარ უყურე წარსულიც მეთქი და მომავალიც ბაშო შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე რომ ეს იდეა შეიძლება იყოს ქართულის მარადიულობა ანუ ქართველობის მარადიულობა შეიძლება სახელმწიფოც არ იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ერები მაგალითად ისრაელი, რომელსაც სახელმწიფო დიდი ხანი არ ქონდა, მაგრამ ერი არსებობდა, ნაცია არსებობდა. რა თქმა უნდა. ანუ მარადიულობა, უწყვეტობა, მარადიულობა. რაში გამოიხატება ეს? ეს გამოიხატება ენაში, კულტურაში. ეგ არის გამოიხატება, მაგრამ საერთოდ გია მაგის გამოხატვა. არა. ტერიტორიაში მაგის გამოხატვა მამული სარწმუნოება ეგ თქვა ზუსტად მაგის გამოხატვა რამდენიც არ უნდა ილაპარაკო ვერ გამოხატავ იმიტომ ეს უფრო ემოციური ფენომენი შეიძლება ნაწილი გამოხატო მაგრამ სრულად რო გამოხატო და მოიცვა ძალიან რთულია რატო იმიტომ რომ ეს გამოიხატება ეს არის უზარმაზარი წარმოვიდგინოთ ახლა მას ვამბობ ხოლმე ახლა ჩვენ ხო ადამიანი უსასრულობაა რატოა უსასრულობა? ჯერ თვითონ წარმოადგენს უსასრულობას და მე რო ავიღოთ აგერ დაუშვათ ნოეს რო ავიღოთ დაუშვათ თუმცა მე ეს საშიში თემა არა რო ავიღოთ ახლა ნოედან ხო ავიღოთ რამდენია დაუშვათ 600 საუკუნეა ხო დაუშვათ რაღაცა მაგის ზუსტი დათარიღება ვაუთ ეს არის 280 ხარის უსასრულო ანუ ის ადამიანი ის რიცხვი ადამიანების რომლებიც მონაწილეობდნენ იმაში რომ ჩვენ აქ ყოფილიყავით ჩვენ ეთნოგენეზი ანუ აი არა ეთნოგენეზი კი თითეული ჩვენთაგან ისე ანუ ამ იმაზე რო ისეთი უსასრულო ციფრები ხო აი ზუსტად ეს რასტი მეუბნები ხა მაგას რატო ხა შენ რა ჩვენ რა ემოცია დაგვემართა ამ მუსუმოისტმა ლევან გორგო მე ვერ ავხსნე ამას ხო და რატო თქვი ახლა ეს არის ინფორმაციის სისტემა ეს არის სწორედ აი ძირითადი ბრძოლა რომ მიდის ახლა ლიბერალებსა და აი ამ ეროვნულ სახელმწიფოებს შორის რაზე მიდის ბრძოლა რა არის ეს ინამდვილ მეტაფიზიკური ბრძოლა სუფთა წყლის და რატო შენ თუ ადამიანს მანქურთად გახდი და მას ესე იგი რას უსპობ მას უსპობ გენეტიკურ მეხსიერებას ანუ ის უსასრულო რაოდენობის ადამიანები რომლებიც ჩვენი ისინი ხო გადმოგცემდნენ იმ ცოდნას რომ დაუშვათ ჩვენ აი ვოპერირებდეთ ესე დაუშვათ და ვსაუბრობდეთ და გვესმოდეს ხო არა გვესმოდეს ეს უსასრულო რაოდენობის ინფორმაცია და ამაში ვოპერა კიდე არსებობენ ადამიანები ჩვენზე 1000-ში განვითარებულები და დაუშვათ ეს ხო არის თუ ეს არ იქნა ადამიანი მე ხო ვეღარ განვითარდება მაღლა ვეღარ წავა კი არა საერთოდ მანქურთი ხდება ხო ბატონო აი ჩვეულებრივი ფორმა ზუსტად ლადარია რასაც იძახის ეგ არის აი ასული არ არსებობს წინ მომავლისკენ ზომბირება აი მომავალი უნდა იყოს ესეთი მაგრამ როგორც ახლა ეს იმისთვის არ არსებობს არც სარწმუნოება ხო არც შინაგანად არც ქართველობა, არც წარსული. არა, სხვათა შორის. არც წინაპარიდან. მე არ ბრაზდები, მაგრამ ის გულს ყველათ იძახის. ის გულს მე უბრალოდ ვცდილობ, რომ ლადარიას გავლენა ჩემ შვილებზე იყოს ნაკლები. იმიტომ რომ მე მარადიული საქართველო თუ მინდა, პირველ რიგში მე უნდა ვიზრუნო ჩემ შვილებზე. ხო? და შესაბამისად ყველა ისეთი ადამიანი უნდა მოვაცილო მათ ანუ მათ ზეგავლენა რომელიც მარადიულ საქართველოს იდეას არიზია ანუ არის ეხლა წარმოვიდგინე არის ლადარიას საქართველო
და არის გორგაძის ლადარია საქართველოს არას თვითონ თქვა რომ ჩემთვის ეროვნებას მნიშვნელობა არ აქვს და ლადარია ქართველი არ არის თვითონ პოზიციონერებს მე ქართველი არა ვარ მე ვარ სოფლიო მოქალაქე და ეს სისულელე ამარცხდება რა თქმა უნდა ხო ნუ ანუ ეს ლადარია ქართველი არ არის უბრალოდ გვარი აქვს და უნდა შეიცვალოს გვარი ჩვენ შეგვიძლია ლადარია რა გვარი უნდა გახდეს მე რო არ არსებობს ეგეთი გვარი ლატარია უნდა ლატარია არა რო არ არსებობს გვარი საერთაშორისო გვარია ლატარია ყველგან არის ლატარია რუსეთშიც არის მაშიც არის ლატარია ნოდარი კარგი და კონდარი კონდარ ლატარია უნდა ლატარია აი ტექნოლოგია რო იყო მანქურთები ხო იცი რასაც აკეთებენ რაღაც ტვინში იმაშვებოდა იმას ცხრის ხო ცხრის ხორტ იმას ხორტი ყავს ხო ამ ტექნოლოგია იყო ისეთი რომ ადამიანს ესე იგი ნუ ფიზიოლოგიურად უჭერდა ისა და კარგავდა ყოველგვარ დაუპატარავდა თუ აუ გიგა ტიპოვი რა იმ ლევანის გუშინ პატარა რაღაც სკაიპით ჩაერთო ეხლა ეგ არის ინფორმაციული ის ლიბერალები ზუსტად იგივეს აკეთებენ ინტერნეტში ზუსტად ერთ-ერთი და ეს მანქურთები გამოყავთ რა ოღონ ინფორმაციული იარაღით არ აჭირდებათ ისა ცხრის ისა ის მინდა რომ გაუშვათ რა ეს ხო ჩვეულებრივი იარაღია რა უნდა გაუშვა აი სუმოის ის რომ მოიგო ლევანმა გუშინ სკაიპით ჩაერთო რა გესმის ამას რომ უყურე ისეთი განცდა ამეუფლა გესმის რომ აი გუშინ წინაც ეს იყო ქართველი აი ეს ქართველი ვის როგორ რატომაც ვამაყობთ ჩვენ ქართველობით რა დღესაც ეგ არის და ხვალაც ეგ იქნება რა აი განცდა დამეუფლა რომ ჩაერთო სკაიპით და აი ეს თუ ვიპოვეთ ხა გიგას ვთხოვე ხო იმ გიგას ვთხოვე და მინდა რომ ვანახოთ მაყურებელს ამიტომ ესე იგი სანამ ჩაერთვებოდეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია სწორედ საზოგადოებრივი აზრის მობილიზაცია და აი იდეოლოგიების გამომუშავება და მაგალითად აი რაც თქვით ახლა თავიდან ჩვენ ქართულის დეფინიცია ახლა ჩვენ რაზე გვაქვს ლაპარაკი იქ არის საგანათლებლო და საკულტურული პროექტები კერძოდ ქართული ენის სწავლება მაგალითად ონლაინ კურსებით შეიძლება არის ძალიან კარგი სხვადასხვა სპეციალისტები არიან და მუშაობენ ამ თემაზე ძალიან სერიოზულად ჯერ ერთი ჩვენ კარგად ქართული ენის მატარებლებს უკვე აქედან ვინც მიგრირებულია მეორე იგივე თურქეთში აი ბოდიში ქართველებისთვის ეს ენის სწავლება არის აუცილებელი იმიტომ ჩვენ კრიტიკულად ვჭირდებთ ჩვენ ვწირდებით დემოგრაფიულად და თუ ჩვენ არ გავიზარდეთ დემოგრაფიულად და არ ანუ ქართული ისა სუბსტრატი კი ბატონო არ გაიზარდა დიდად და ჩვენ გვაქვს ამის გენეტიკური ის გვაქვს და პოტენციალი გვაქვს თურქეთში მარტო სამიამდენი ლაზები და თუ არ გავიზარდეთ ყველაფერი ხო ასე შემთხვევაში ჩვენ და ეს უნდა შეერაღდეს იდეოლოგიურად რათა ჩვენ გავხდეთ ფაქტორი ჩვენი საკუთარი გადარჩენისათვის აი ეს არის გზა ერთ-ერთი ეგ არის რა შემამჩნია იცი რომ წასული და გასული ქართველები ხო გაცილებით უფრო პატრიოტული ერთ თაობაში გესმის ვიდრე აქ დარჩენილები რა ეს სწორ სიძახს პირველ თაობაში ესე ვინაიდან რადგან ჩვენ ესე როცა სახელმწიფო დაუკარგეთ და იდეოლოგიურად მოვისპეთ იმის მერე საქართველო არის ფაქტურად სანაშენე ანუ აქ იზრდებიან და მიდიან მერე და დაუშვათ იქ იხარჯებიან სხვადასხვა ქვეყნებში თუ კარგით ბოდის მოგიხდით ახლა გიგა მიპოვა ეს გუშინდელი ჩანაწერი ეს მინდა რომ უბრალოდ ნახოთ იმდენად იმოქმედა ჩემზე ამ გუშინდელმა სკაიპით ჩართვა ლევან გორგაძის რომ ეს მინდა რომ თქვენს ერთად ნახოთ ყველამ რა მომზადებული ვიყავი მუხლის მდგომარეობაც უკეთესად მაქვს წინა ბავშვებთან შედარებით ფსიქოლოგიურადაც განწყობილი ვიყავი იმის და მიუხედავად რომ ფიზიკურად მოემზადე და ვარჯიშები კარგად ჩავატარე ამ ბავშვს წინ ასე რომ ვთქვათ და ამის და ყველაფრის აქვია შედეგი სახეზე გვაქვს ასე რომ ვთქვათ რა იაპონიაში ყველა გახარებულია ვინც ვიცნობს ვინც არ ვიცნობს და ვინც საქართველოს არ იცნობდა და არ იცოდა სად იყო საქართველო ყველამ გაიცნო და დავით ხარია ჩემს სუმოს კარიერაში ერთ-ერთი საუკეთესო დღე არის დღეს რა მნიშვნელოვანია მაგრამ იმიტომ რომ ყოველთვის მეკითხებოდნენ ხან ზოგს რუსი მეგონე ზოგს მე თავიდან ვაცხადებდნენ
გრუზია, მერე ეს ერთი წელიწადნახევარია, 2 წელია ჯეორჯია. და ისე მოხდა, რომ ჯეორჯიას რო გვაცხადებდნენ, ჯეორჯიათი ბევრ ადამიანს, ბევრ მაყურებელს და ბევრ იაპონელს ეგონა რომ ვიყავი ამერიკელი. ალბათ რა ვიცი, გაიცნობს ყველა რომ ამერიკელი კი არა და რუსი კი არა, ქართველები ვართ და ზოგდი ამ ყველაფერს ჩემები ამ ყველაფერს მეუბნეოდნენ. მე სუმოს ბაშო რომ აქვს ხოლმე Facebook-ზე და ინტერნეტში იშვიათად შევდივარ, ასე რომ ვთქვათ, ჩართული ვარ ძირითადად სპორტში, ბაშოზე და ჩემით ვერ ვნახე, მაგრამ ჩემებისგან მესმოდა ეს ყველაფერი. მინდა მადლობა მოუხადო ყველას, საქართველოს, ჩემებს, დედას, მამას, ვინც ყავს, ვინც სულოს ბალეში და ვინც ბალეშიკობდა დღემდე ამ 12 წლის მანძილზე რა. ყველას დიდ მადლობას. აი ეს არის რა გავედით? ხო და აი ეს მინდოდა რომ მენახებინა თქვენთვის, იმიტომ რომ გუში რაღაც საოცარი და თან რაღაც სასწაული ემოცია დამეუხდა ეს ჩართვა რომ ნახე, იმიტომ რომ მართლა აი ნიჭიც, შრომაც, აი ეს ყველაფერი ერთად ასოცირდება ამ ადამიანში და ეს წარმომიდგენია რომ აი ის დიდგორიც ესეთმა ადამიანებმა მოიგეს. არ შეიძლება გაუმარჯოს, მოდი ესე ვთქვა, ლევანს გაუმარჯოს. თავისი ძალიან დიდი წარმატება ესეთი ჩვენი გახარებისთვის, იმიტომ რომ ეს არ ვიცი, ეს აი თვითონ იაპონიაში გუშინ ისეთი რამეები ხდებოდა, რომ ეს მათთვის არის რაღაც ძალიან მისტიური თასი. რაც გუშინ ლევანმა მოიგო, იმიტომ რომ მესამე ევროპელია, ვინც ეს თასი მოიგო. და თან ეს მარტო სპორტი არ არის, მოკლედ ამის თქმა მინდა რა, მათთვის ეს არის რიტუალია, მთელი ახლა ისტორია რა, მთელი მაგათი რა, უდიდესი ის არის, ჯერა საოცარი ის არის რა, თვითონ. ხო და ეხლა ეს წარმოიდგინე, იაპონიაში გუშინ იყო დღე, რომ ყველა აბსოლუტურად გაიგო საქართველოს რა არის, სად არის და აი გუშინდელი დღე იყო ეგ დღე რა. იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველა სალაპარაკო თემა მედიისაც, ხალხისაც, საზოგადოებისაც იყო ეს ლევან გორგაძის ამბავი. თან მაგას ტრამვა ქონდა. ის რა სერიოზული 2013 წელს თურმე ესეთი მუხლი უტკენია, ეს ორმაგი მყესი გადამიწყდაო და 3 წელი ქვედა ეშელონში ჩავა. მაეგაში რა იყო რა, სამჯერ ყოფილა ეგეთ შემთხვევას ერთელი სუმოს ისტორიაში, რომ დაუშვათ ასეთი ის დაბალი იმიდან გახდეს იმპერატორის დასის 14-1-ზე. 14-1 მე კაკაურიოს მოგოლთან წააგო იმასთან. მოგოლები არა ყველა ძლიერები. ეხლა ხო, მაგრამ ეხლა ქართველები. 4 მაგათ უმაღლეს რანგში 3 მონღოლია და 1 იაპონელი. ხო და რისი თქმა მინდა რომ მოდი აი ამ ლევანის სადღეგრძელო ხო დავლიეთ მისი მშობლების, მისი ოჯახის, მისი კარმი დამოსადღეგრძელო დავლიეთ და ღმერთმა გვიმრავლოს ესეთი ქართველები რა და დარწმუნებული ვარ რომ არანაირად არ გავწიროს. ესე ყველას მაგრა გაუხარდა. არა, რაღაც სიმბოლოა რა. სულში შეძრა ყველა იაპონელი. ლატარიამ რა თქვა, საინტერესო. ლატარიამ რა თქვა. სუმოს არ მაგარი სუმო არ არის, მაგათი. წარმოიდგინე რომ მაგათმა რომ გაიმარჯვონ, ეს ხო აღარ იარსებობს არაფერი. არც სუმო იარსებებს. ხო, არც სტიმულირება ხო, ეს ხომ მაგათ თვითონ არ ესმით რა, რას ებრძვიან, ანუ ნაცრისფერი სამყაროა. ნაცრისფერი სამყარო ციფრული ეს ეთქვა რას ქმნიან ესენი ციფრულ კონცლაგერს. ანუ საკონცენტრაციო ბანას ქმნიან ციფრულს სინამდვილეში, რასაც აკეთებენ ესენი რა. და თავთავიანთ ადგილებზე. წარმოიდგინე, სპობენ აი მოდი გავანებოთ ამ ტერმინებს და აღარ იარსებებს ეს. სიხარული ეგეთი ცნება აღარ. ძალიან გავს ეგ სოთაშორის იმეებს რა პანხარება არ უნდა. არა, რა სახარებს ახარება. აი სახარება. სახარება და მე მართალი გითხრათ, ვერ ჩავწვდი მაგათ რა უნდათ რა. მაგათ რა ბიოლოგიური არსებობა. მე უფრო საოცარი არის რა, იცი გია? ადამიანს თუ რაღაცა მიზანი არ ექნა, რაღაც ემოცია, მაგათ არ უნდათ ადამიანს არც ემოცია კონდეს. არც მიზანი კონდეს, არც სიყვარულის უნარი კონდეს. ბიოლოგიური ცხოვრება და სიამოვნება, მეტი არაფერი.
ანუ რა სიხაურის განიცდიან ბიოლოგიური მეტაფიზიკური ბრძოლა არის მან ეგრე კი არა უფრო საოცარი ის არის როგორ აი სიამოვნება რა შეიძლება ნოდარლადარიას რა სიამოვნება უნდა კონდეს ვერ მოყვები რა სიამოვნება მაგას ვერ მოყვები არა მაგას არ შეიძლება გასაგებია ყველას უყვარს არა რაღაც სიამოვნება ყველას მიყვარს ხო ზოგი რაღაცა არა მაგას რო ჩვენ არ გვყვარს ხო და მაგას სამი მემიკაიც ხოდა არ ვიცი ძალიან აქტუალური კითხვა და რა სიამოვნებს ხოდა ისიც უთხრათ მაყურებელს ვინც არის ის რომ ბატონმა მიშა სააკაშვილმა რა გააკეთა ხო მიშა სააკაშვილს გაუკეთებია საკანი ნომერი 5 გუშინ ვერ გაჩნდა იაპონიაში ნუ პლაგიატობა იაპონიაში არა უკრაინაში მაგოთი ხო და ერთი ტელეფონი იქნებ გამიგოს საკანში უნდა დაურო ავტორო უბრალოდ არა ხო მოგიტრიალდა ბუმერანგივით ერთი არსებობს და ყველაფერი ბუმერანგივით რო ტრიალდება თქო აი ეს მინდა და გაუთიშავდი რა მაგრამ ნუ ტელეფონი თუ გაიგეთ რამენაირად მოგწერეთ რა დაურეკო დიდი სიმღერა ფილეთერში რა ხო და ნუ მოკლედ აი რა ვიცი ნახევარი პურივითა თქო უთხრა ხო და ნუ ეხა დაახშიათ მიფიქრია ეგეთ გესმის იმიტომ რომ მიკონტაქტია კიდევაც ეხა ეგეთ ადამიანებთან ეხა ასე თუ ისე ხანდახან გიწევს კონტაქტი ხო მაგრამ აი ბუდე რო არის აი რასაც იძახიან რომ აი ილია უნი რო არის და ილიას უნივერსიტეტი და იქ ლექტორები და ნუ ძირითადად ხო ეგენი არის ხო ნუ ეხა მოვისმინე იმ დღეს ლევან ბერძენიშვილის შეხვედრა იყო სტუდენტებთან და ეგეთ რამეს ლაპარაკობდა და იცინოდა ამას დაცინოდა ლადო ასათიანის ლექს დაცინოდა ჰეი თქვენ არ აგველებოს რა ხო და ეხა გულწრფელია მაგაში ნუ ეხა ნუ კი არ გავბრაზდი ელემენტარულად გული დამეწვა იმიტომ რომ ამას მარტო რო ყოფილიყო და თავისნაირებთან რო ყოფილიყო ეს განხილვა ანუ ვინც მაგისნაირად აზროვნებს არც არაფერი არ დამემართებოდა მაგრამ ეს სტუდენტებთან მიდიოდა ეს ლაპარაკი და ამიტომ დამწყდა გული ეს ლექს რატო დაცინოდა იცი ხო იმიტომ რომ იმ არაგვე ეთყო მაგნაირი იმ არაგველებსაც დაცინოდა საუბრად რომ მიდიოდა იმიტომ ეგ არაგველებში ვერ მოხდებოდა იმათი მოდგმა აი ეგათი მოდგმა მაგის წინაპრებთან ფულს როგორ შეჯამდნენ არაგველები ხო აი მათში ვერ მოხდებოდა იმიტომ ის ლექს კი არ დაცინოდა იმას თავის ამ ლაჭრულ და ვიცით მაგის ნატურა მაგის აგრესია ხო იცი იმისავით ხებდა რა თავის მოდგმას გამოხატავს რა არის ხა ამაში სასაპირიქით ხო ახლა რო წაიკითხა ეხლა საამბახო ის ყოველგვარი ჰეროიკული ამაღლებული სული მისთვის არის უცხო და შესაბამისად დაცინოდა ახლა რა მინდა ვთქვა მე უნდა დაგტოვოთ და გააგრძელოთ ჩვენც აღარ გავაგრძელებთ ცოტა გააგრძელეთ ერთი ისამაქსე პირადი ხო და მან სწორედ მაგაშია რომ ულაპარაკობდი ჩვენ მანკურთებზე და იმაზე სწორედ მაღალი იმის რა ქვია მოცილება უნდათ ადამიანისგან ანუ ადამიანი როგორც ასეთი ახლა ხო უზარმაზარი რო წარმოვიდგინოთ ახლა დედამიწა ხო და ზედ კაცობრიობა ხო ეს რო წარმოვიდგინოთ ახლა რამოდენა მოდი ესე ვთქვათ აი ენერგეტიკული ის არის ხო ჩვენ კი ვართ ადამიანები მაგრამ მოდი გარედან შეხედე რა ამას ყველაფერს რამოდენა ენერგეტიკული გენერატორია მოდი ესე ვთქვათ და ყველა თელი გავითვალისწინოთ ეს რომ ყველანაირი ადამიანი ყველა ადამიანი და ადამიანთა დიდი ერთობები ხო იმყოფება თელ სამყაროსთან კავშირში კი ბატონო ერთმანეთთან და კავშირში უწარმოდგინოთ ახლა ეს ხო ურთიერთდამოკიდებულებაა მასშტაბებში რო წარმოვიდგინე უზარმაზარი რაღაც ხო ნოუსფერო უზარმაზარი ეს უნდა წარმოვიდგინოს რაც მეტად წარმოიდგენს ერთ-ასე ფართო მასშტაბებით მით უფრო სული გიხალვათდება ხო და ახლა თუ წარმოვიდგინე ეს ხო ბრძოლა მიდის ამ ყველაფრისთვის ხო ამ ასპექტში უნდა განვიხილოთ სწორედ აი ეს ეროვნული ერთობები ამ
ტოტალურ ბრძოლაში წარმოადგენენ სამიზნეს. რატომ? იმიტომ რომ აქ ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მათი პიროვნული ჩამოყალიბებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სტრუქტურირება ხდება ინფორმაციის, ყველანაირი ინფორმაციის და შესაბამისად ამის განადგურება იწვევს ადამიანის გამორთვას, ასე ვთქვათ, იერარქიიდან, გამოთიშვას და გადაქცევის, ესე ვთქვათ, საკვებად გადაქცევას იმ ძალებისთვის, რომელიც ცნობილია დაუშვათ ქრისტიანულ მისტიკაში და არა მარტო ქრისტიანულ ადამიანების გადმოცემის, ჩვენ გადმოცემს ყველამ ვიცით ხომ ის სახელები არ ვახსენებ. ლამაზად ხატავდნენ ხოლმე ხატებზე ამ. ხო, აი და გადაწერა იერონიმოს ბოსილებით იმათ ერთიან მინდვრად წარმოვიდგინოთ ეს იმათ გადაქცევათ რა. აი ამ ეს არის. და აქედან გამომდინარე ეს ბრძოლა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენც ვაწარმოებთ ახლა მათ შორის. იგივე აკოფნით თუ იყოფნით თუ სადაც და ყველგან უნდა შევეცადოთ ეს, მაგრამ ამ ბრძოლას აქ ერთი რამ რომ ყოველთვის უნდა იყოს ის ნათლისკენ მიმართული და თვითონ უნდა კონდეს მას ესე ვთქვათ ისეთი პოზიციონირება არ უნდა გადაიქცე იმნაირად აი გოეთეს როა ხო იცი იგივე ეშმაკები არის როგორ გადაცმულიო ბოლოს რო უყურებენ ხო გესმის აი ეგ არ უნდა იყოს რაც ჩვენი პოლიტიკური და სოციალური ცხოვრების, კულტურული ცხოვრების განუყრელი ის არის, იმიტომ რომ აქედანაც და იქიდანაც ისეთი ვითომ მოწინააღმდეგეები ერთმანეთს ხელს უწყობენ ყოველთვის, მაშინ როდესაც გამოჩნდება დაუშვათ შუა და საზეპურო გზის პირველ რიგში მომხრე და ჭინკები განათლების და კულტურის სისტემიდან უნდა გამოდოს. ხო და ეგ უნდა გამდევნოთ. ეგ არის თავი რა დავიწყეთ და დავამთავრე. ეგ არის თავი. ეგ არის თავი რომ გამდევნოთ ესენი ესე იგი კულტურიდან განათლებიდან შესაბამისად საინფორმაციო საშუალებები გამოვიყენოთ ჩვენ იგივე ეს ინტერნეტი იმისთვის რომელიც წარმოადგენს ამ ლიბერალური მონოპოლიის ხო თითქოს ერთი ბოლია ლიბერალური მონოპოლიის დამთავრების გზას აი ეს ციფრული ტექნოლოგია აი ეს სოციალური მედია მათ შორის აი უბრალოდ მე რა არის სიმდიდრეს უყურებ ეხლა რომ თქვი ლევან ბერძენიშვილის ამბავი ილიანის უნივერსიტეტში ამას კი ბავშვებთან ლექციაზე იძახდა და იცინოდა თქვი ხო არაგველების ამბავში იქ ხო ბუდეა საერთოდ ხო არა ბუდეზე არ ვიძახი რა საერთოდ ვერ რა არის იცი რომ ეხლა ის რაც მთელი ცხოვრება ისი გულისთვისაც გეამაყება შენი ცხოვრება და შენი ისტორია ხო და ყოველთვის ვეხა ჩემში პირადად კონკრეტულად ეს ლექსიც და ლადვასათიანის სხვა ლექსები ძალიან დიდ შინაგან აი რაღაც პატრიოტულ გზნობებს აღვივებდა გესმის თან იძახიან რომ თან არა იძახიან ხო არის ისეთი რაღაცაც რომ მაგათგან გამიგია მე რომ ზვიად გამსახურდია და რაღაცა და რაღაცა არა ეს ჭირდება პოლიტიკას და თან აკეთებენ ამას აბსოლუტურად ფეხებზე კიდიათ მინდა აბსოლუტურად ყველაფერი ერთ რამესაც ვიტყვი და გავალ საერთოდ ყველაზე მათ გასაოცარი ის არის რატომ ერთვებიან ადამიანები აი ესეთ ანტიადამიანურ გაერთიანებებში და რატომ ხდებიან დაინტერესებული და პირიქით აი აკაფებულები ამისათვის როგორ ეს ხომ შენ სწორად თქვი, ეს ხომ აი ლადარია. ეს ხომ მათ პირად ინტერესია, რანაირად არის ადამიანური ინტერესი. აი რატომ უნდა იყოს ადამიანი? ღვთის მებრძოლი, ხო? თუ ღვთის მებრძოლია და მებრძოლი ათეისტია. ის ხო პირველ რიგში თავის სულის პერსპექტივას ებრძვის, ხო? ანუ ის რას ამბობს, რომ მე მოვხვდები. ანუ ესე იგი სულიად ხო მაგრამ რატო იბრძვის ხო ეს რას ებრძვის ეგ ვერ გავიგე არა ხო და სწორედ ამით მინდა და ესე იგი ეგ მანდა არა გვაქვს ჩვენ ადამიანთან საქმე უშუალოდ ჩვენ ამას ქვესწორეთ შეპრობილი ადამიანი როდესაც ის იმდენად არის ესე იგი დაპროგრამებული იმ დაუშვათ იდეათა წრიდან რომელიც ადამიანებიდან ადამიანში არ მოდის აზრი ხო ის არის ნოოსფეროა ხო ეგრეთ წოდებული თუ რა ვიცი სხვა რაღაცეებიც ქვია მაგას ხო ეს ხო ადამიანიდან გამოდის ბოროტება მაგრამ ადამიანში კი არ არის ანუ მის გამოიყენება როგორც ბოროტების ხო და იგივე არის საერთოდ სიკეთის ნაკლებობაა ეგ რაღაცა ხო და იგივე სიტუაცია ახლა რატო უნდა უნდოდეს ადამიანს დაუშვათ ის რომ გაანადგუროს თავისი სული თავისი ერი თავისი შანსი იყოს უკვე ანუ ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს რამდენად შეპრობილი, რამდენად არ არის ადამიანი თავისი ნების პატრონი დაუშვათ და რამდენად ექვემდებარება ის და აი როცა ნარკომანიაზეა და ამით დავამთავრებ ლაპარაკს. სწორედ აი დარტყმა რო არის, ფოთაშოს აი ნათია ბარამიძე რო იყო აქ იმან გადმოგვიგზავნა
სტატია ჰოლანდიაში ჰოლანდიაში იმის მათი ლიბერალური ნარკოპოლიტიკის გამო სრული კატასტროფა მიიღეს და აგერ წაიკითხავთ ახლა მე წავალ და წაიკითხავთ რაც ეს მათი შინაგან საქმეთა მინისტრი ეს ფოტოშორის არა მინისტრი არა ეს არის პოლიციელების რაღაც ის ხო გადაუგზავნოთ ეს პარლამენტში გადაუგზავნოთ საინტერესო იქნება ტრანზიტის ბუდეთი იქცეო ამის გამო ზუსტად ამ ხანა გზოიძეს აღარ ვაკონტროლებთ და ახლა შეტანო ჰოლანდია და ფინანსურად ვეღარ აუდივართო და ჰოლანდია რო ვერ აუდის ფინანსურად რომლის დავუშვათ ყვავილების თვალჭრობის ბრუნვა 100-ჯერ მეტია ვიდრე ჩვენი ბიუჯეტი ხა ჩვენ როგორ აუვალთ აქ რო გვეუნებიან რომ ახლა ჩვენ ვიცი რა უნდა ყველა თელ საქართველოს უნდა გადაიქცეს ნარკომანიის კლოაკად რა არა მაგაზე ვილაპარაკეთ ეს არ არის ერთ კვირაში და ორ კვირაში მისაღები კანონი ხო და ეს ნარკომანია ყველაზე მეტად აზიანებს ეს ადამიანის ნება ამდენად თავისუფალია და ნარკომანია საერთოდ სპობს ადამიანის თავისუფალი ნებას და ამიტომ ესეც უნდა გავაგებინოთ საზოგადოებას ტერმინები დასასვლელია ჩვენ გვაპატიეთ სოსო წასასვლელია სოსო წავა ჩვენ ცოტას გავაგრძელებთ კიდე 1-2 სიტყვით შევეხებით ნოდარს ნოდარ რა უხარია ნოდარ ახალი რა უხარია ნოდარ გადავინახოთ სოსო პრიორიტეტები ხო და ისა რა ქვია ხო ზუსტად ეგრე ეს მინდოდა მე თქვა რომ თვითონ ხო არის რომ რაღაცა ძალიან მომინდა სხვათა შორის ილიას უნივერსიტეტში მისვლა და სტუდენტებთან დალაპარაკება აი ეგეთი ის ეგეთ სურვილები არა მაქვს იმიტომ რომ გამიჩნდა იმიტომ რომ ჩემი თეატრიაც ამართვეს აი ლადარიამ და მისმა მეგობრებმა იმის მერე იქ არც შემიხედია იქით ხარ ხო და ეგ კიდე ცალკე თემაა იმიტომ რომ ეხა საზოგადოებას შეიძლება ბევრმა იცის ბევრმა არ იცის მაგრამ ვაკის თეატრალური სარდაფი რომელიც არსებობს ზუსტად იმ ილიას უნივერსიტეტის ტერიტორიაზე კონკრეტულად აგერ შოთიკოს აშენებულია და სააკაშვილის პერიოდში ეს თეატრი ჩამოართვეს და დღესაც ისე არის რომ ილიას უნივერსიტეტის ბალანსი ვისაც ლადარიები და ლადარიები ხო ვისაც ლადარიები ალადარიებენ და რამენაირად იქნებ დავიბრუნოთ ეს თეატრი და რაღაცნაირად იმიტომ რომ დღეს იქ როგორც მე ვიცი რა სპექტაკლები იყო და რა კაი იყო ეს ვაკის თეატრალური სარდაფს ალბათ ყველა გაიხსენებთ ძალიან კაი სივრცე იყო საერთოდ ურთიერთობისთვის და არა მარტო ურთიერთობისთვის, მაგარი სპექტაკლებიც იდგმებოდა და ასე შემდეგ და დღეს მე არ გამიგია რომ იქ რამე ხდებოდეს. რაღაცას ხდება. ნუ რაღაცა ყველგან ხდება, მაგრამ ნუ ის თეატრი არ არის. არა, ეს თეატრი ვერ დავარქმევთ თეატრს რა. აი ესა დათო, ეხა შენთან მინდა უბრალოდ ეს შეჯამების სახით, ეხა სოსო იყო წავიდა და შეჯამების სახით შენ კარგად იცი ხოლმე მთელი გადაცემის მანძილზე გვისმენ და მე საბოლოო ჯამში რაღაც რეზუმეს აკეთებ ხოლმე და შენი აზრით მოვისმინოთ ასე თუ ისე რომ მე ცოტა ხანში დავამთავროთ კიდევაც. ხო, ეს საკითხი ძალიან რთული არის და არსებითი არის ჩვენთვის. ყველა ჩვენგანისთვის. მაგრამ ამაზე პასუხი რა თქმა უნდა ყველა ჩვენგანს გვაქვს. აი მე რა მაინტერესებს შენ ხარ ადამიანი დათო ისა რომელიც იქიდანაც უყურებდი საქართველოში მიმდინარე მოვლენებს საზღვარ გარეთიდან იქ ნაცხოვრები კაცი ხარ შენი საქმე გქონდა შენი ბიზნესი გქონდა მეცნიერი კაცი ხარ და საერთოდ მაინტერესებს შენგან მოვისმინო აი რაც შეეხება ქართულ დიასპორას რატო ვერ მოიკიდა ფეხი ქართულმა დიასპორამ აი ვერსად ყველა სომხების დიასპორა ახლა ყველას იცით რომ ძალიან მაგარ დონეზე აქვს ფეხი მოკიდებული თითქმის ყველგან ევროპა იქნება ეს თუ ამერიკა იქნება მაგრამ ქართველებმა ვერსად ფეხი ვერ მოვიკიდეთ მარტივი პასუხი აი რაშია საქმე ძალიან მარტივი პასუხი მაქვს მაგაზე ქართველები საკმაოდ ძლიერი აი ვიყავით საბჭოთა კავშირის დროს დიდი სიყვარული და ძმობა ჰქონდა ერთმანეთში და საბჭოთა კავშირის დარღვევის მერე მოხდა ამის აკარგვა და რამ გამოიწვია ესა? ემ გამოიწვია იმ დიდმა ცოდვამ, რასაც ქვია ძმათამკვლელი ომი. აქ, არც მოხდა აქ საქართველოში. ჩვენ რო ჩავდექით ამ დიდ ცოდვაში, დაიკარგა ერთმანეთის დობა
დაიკარგა რწმენა და დაიკარგა სიყვარული. რუსულად ვრა ვერა ნადეჟდა გიგო. აი ეს ნელ-ნელა ჩაქრა. და ქართველები გაუცხოველდით ერთმანეთის მიმართ, უცხოები გავხდით, დავიწყეთ თან უკვე შენი მისიანი ხარ, მე ამისიანი ვარ და ეს თავს მორიდება. მე თვითონ ესე ვიყავი მაგალითად, პირადად პრაქტიკულად ქართველებთან ურთიერთობა არ მქონია ბევრი წლების მანძილზე. ეს ცოდვა გამოუსყიდველია დღემდე, ჩვენ ვერ შეურიგდით ჩვენს ძმებს, ჩვენს თანა ტომელებს, რომლებისთანაც ერთადაც ვქონიდით ერთიან ერს. ეს არიან აფხაზები, ისე ქართლის ომზე თუ აფხაზეთის ომსაც გულისხმობდა, ხო? და შიგაომსაც. ყველაფერს ეს ძმათამკვლელი ომი. იგივე ძმა არის აფხაზი, იგივე ძმა არის სოსი, ეს ძმათამკვლელი ომი მოხდა. სადაც ჩვენ შერიგება არ აქვს, ვერ შევრიგდით. თუ გაქვს კონტაქტი ქონია აფხაზებთან და როგორ არ ქონია, საქმეს ბევრჯერ მიწარმოებია და ძალიან თავდადებული და ერთგული მეგობრობა ქონია და ჩემ აქეთ დამხმარებიან, პირადად მე. არა პოლიტიკაზე არ საუბრობდით ხოლმე, ხო, როგორც ეგეთი. პოლიტიკაზე არასდროს არ ვისაუბრია, მას თავს ვარიდებდით, იმიტომ რომ ეს სამარცხინო ადგილი რომელიც ძნელია ესე ილაპარაკო. მაგრამ იმათ ჩვენ კარგად გვესმოდა ერთმანეთი და ერთმანეთის პატივისცემა ქონდა, მაგრამ ეს იყო გარკვეულ პერიოდში მე ისე მოხდა რომ დღესდღეობით აღარ ამაქვს ეს ურთიერთობა და ოსებთან სულ გამბულად. ერთად მუშაობით კიდე ჩემთან მუშაობდა და მე იმათთან მუშაობდი, ის იქ ძალიან გაცილებით მარტივად არის ოსებთან საქმე სხვათა შორის. იმიტომ რომ აფხაზები ყოველთვის განსაკუთრებულად იქცეოდნენ. აი ჯერ კიდე როცა საბჭოთა კავშირის დროს ასპირანტურის წლებში ისეთი სიტუაცია ქონდა რომ ეხლა ჩემზე იყო ბევრი ყოფა არ საკითხები დამოკიდებული. ხო და უნდათ არ უნდათ რაღაცნაირად ურთიერთობაში უნდა შემოსულიყვნენ. და ვიყავით ხოლმე საკმაოდ ისეთ განსაკუთრებულად ეკავათ თავიანთი თავი მაინც გამოყოფილად იყვნენ ხოლმე თვითონ აფხაზები. ნაკლებად შემოდიოდნენ დანარჩენ ქართველებთან ესე რომ ვთქვა ურთიერთობაში. კი იყო ხოლმე მაინც ვთილობდით თბილი ურთიერთობა, ეხლა საერთო კეიფები ქონდა ხოლმე, მაგრამ მაინც რაღაცნაირად დაძაბულობა იგრძნობოდა და ყოველთვის რაღაც ისეთ უცნაურად და მე როგორც ვამჩნევდი ეს იყო ასე რომ ვთქვათ რისი ბრალიც არ მინდა ეს სიტყვა ვიხმარო, მაგრამ თვითონ იმ იქაური თავმოუგმელობის ბრალი იყო. ერთმანეთში ურთიერთობა არ ქონდათ ჩამოყალიბებული, ასე რომ გავყო ეხლა მეგრელებს და აფხაზებს იქაურ, თქვათ სოხუმში მაცხოვრებლებს, რომლებიც საკმაოდ თვითონაც ვერ ლაპარაკობდნენ ქართულად. ცოტა რთულ თემას შევეხეთ ეხლა უსიამოვნო თემას. ბევრმა მეგრელმა ქართული თვითონაც არ იცოდა. რუსულად ლაპარაკობდნენ. მე თვითონ მქონია პირადად სოხუმში ურთიერთობა, რატო ვერ ლაპარაკობთ? მიღიმოდნენ ისე ვერ ლაპარაკობდნენ და მიუხედავად ამისა, იქით დაცინოდნენ აფხაზებს, რატო ვერ ლაპარაკობენ ქართულად. ან თვითონ ვერ გაგწიეს ეს ძმობის უღელი. ვერ გაწიეს, რაღაცნაირად დაძაბეს ეს სიტუაცია. ხო, იმიტომ რომ ეს მანამდეც ესე იყო, მე რომ მახსოვს. მანამდე 80-იან წლებში მე რომ სოხუმში დავდიოდ დასასვენებლად ბავშვი რო ვიყავი. 80-იან წლებში დაიწყო ამან 80-იან წლებში დაიწყო ამან ჩამოყალიბება და ეს ტალღა იყო იქაც ჩამოსული, აი მოსკოვშიაც კონკრეტულად, სადაც მე მქონდა ეს შეხებები. პირადად ჩემთან იმათ ყოველთვის კარგი ურთიერთობა ჰქონდათ ხოლმე, ხო შეიძლება ითქვას, სულ რამოდენიმე კაცი ვიყავით. მრავალი ცხოვან ქართველებს შორის, ვისთანაც მოდიოდნენ და სუფრასთან ჯდებოდნენ, ჭამდით, ცვალდით და ერთმანეთს სიტყვებს უზიარებდით მეგობრებს. არ ვზაბავდით სიტუაციას. ერთ-ერთი მათგანი მეც ვიყავი. აი ესე იყო ურთიერთობა. მე რომ მოხდა ეს უბედურება, ნუ უკვე რაღაცნაირად ჩვენ ეხლა ხო არ ვიყავით ამაში ჩართული, ხო ჩვენი ცხოვრობდით აქდებოდა ეს უბედურება. ნუ ჩვენ ეს მეც და ის აფხაზი ბიჭებიც, ხო მე როგორც იმერელი და ის თქვა როგორც აფხაზი. არ გავყოფ მაინც და არც არასდროს არ გავყოფ, ეხლა იქნება საზღვარი გავლებული, ცალკე დრო შეექნებათ იმათ რაღაც სიმბოლიკა სახელმწიფოს თუ არ ექნებათ, ჩემთვის მებად დარჩებიან ყოველთვის. იმედია მეც იმათვისვე მებად დავჩები. რაც აფხაზს შეეხება და რაც ოს შეეხება, ახლა ოჯახის წევრი მყავს კაცს ოსები. ბაბუაჩემ გაზარდა ერთი შვილივით და ასე შემდეგ ეს ძალიან თბილი ურთიერთობა გვაქვს. არც კი წარმომედგინა რომ ოს სხვა იყო ვიღაც ოდესმე უნდა ყოფილიყო, არც ახლა არ წარმომედგინა და არც იქნება. ურთიერთობა ოსებთან სხვადასხვა მარტივია, კიდევ ერთხელ გავიმეორე.
კიდაც რუსეთში, კიდაც საქართველოში. რაღაც ძალიან თითიდან გამოწურული თემაა და ის აფხაზები ცოტა უფრო მკაცრად ეკავათ პოზიციები და დღეს არ ვიცი როგორ უკავიათ, მაგრამ იქ ხა მე რომ შევეცადო იმ ალბათ ურთიერთობაში შესვლას არ ამგონია რომ გაუარესებული იყო. მე მგონი გაუკეთესებული იქნება, იმიტომ რომ ის საკმაოდ შეგნებული ნაწილი. იმათაც დაინახეს უკვე თავის შეცდომები, მინუსები, პლუსები. მაშინვე იცოდნენ ეს ყველაფერი, ვისთანაც მე ურთიერთობა მქონდა და ამას ვფლიდით ჩვენს უბედურებად და ამიტომ ამ საკითხზე არ ვლაპარაკობთ. უბრალოდ ცხოვრობდით ერთად, ეხმარებოდით ერთმანეთს, საჭირო იყო თანაგზრობას გამოვხატავდით და სხვათა შორის ვინცაც კი აქტიური მცდელობა ქონდა რომ რაღაცნაირად ჩვენ დავახლოებოდით ერთმანეთს, იმათ პრობლემებს უჩენდნენ აფხაზების მხრიდან. პრობლემებს უჩენდნენ ეკონომიურსაც და პოლიტიკურსაც და ბევრი ცოცხლებიც აღარ არიან. ზოგ-ზოგი ერთები, ვინც აქტიურად დაიწყო ეს მოქმედება. ანუ ეს ძალები, რომლებიც ამ ტრობამ მოგვახვიეს თავზე, ისინი იგივე ძალები. აი ესეთია ეს ურთიერთობა, აი ესეთი რამე ხდებოდა და იქიდან უყურებდი ამ შიზოფრენიას, რაც საქართველოში ხდებოდა და ბევრი კიდევ ვერ გამოსულა ამ მდგომარეობიდან დღესაც ისევე ისე შეურაცხყოფელ სიტყვებს ხმარობენ აფხაზებთან მიმართებაში. კაცს გეუბნება, კაც მე ნუ მიძახიასე არ მომწონს, შენ მაინც აგრძელებ ამ ძახილს. ცოტა გაუგებარია. ძალიან გაუგებარია, ცოტა კი არა ძალიან და ბევრი ისე ამ განცდების ქვეშ არიან. ეხლა ამ საკითხს ჩვენ რომ მოუვაროთ თუ გავაგრძელებთ იმ ჩვენ სათაურს რა გვეშველება და მოუვაროთ ამ ადამიანების და ჩამოვაცილოთ ამ ურთიერთობებს ვინც იქ იყვნენ და აგრძელებენ ისევ იმ ყვირილს ვერ გამოდიან იმ განცდებიდან რომ აი როგორ მოხდა და აი ის როგორ ვისაც არ უნდა შერიგება ის თავისთვის იყოს და დაუცადოს იმ ხალხს ვისაც უნდა შერიგება და ამ მოგვარება იცის იმათმა რაც ხნეს დავინახეთ და ეხლა ჩვენ გვაწყობთ. ეხლა ჩვენ გვაწყობთ ხო და ჩვენ რაღაცები გვესმის და ვცდილობთ ეს გამოვხატოთ. ალბათ ამას ცალკე გადაცემას მიუძღვნეთ ხო? აფხაზეთს ხო აუცილებლად. ასევე ოსებთან ურთიერთობას აუცილებლად. ალბათ ცალკე და ეხლა დღევანდელ დღეს თუ გავაგრძელებ და ისევე შევეცდები. იქ გარედან როგორც გარედან კარგად ჩანს ეს სხვათა შორის. როცა ამაში არ ახარ ჩართული და კი განიცდი ამას მოქმედება, მაგრამ იმ შეცდომებს ადვილად ხედავ. შინით რო ხდება თვითონ პროცესში ვინც არის ჩართული ის ვერ ხედავს ამ შეცდომას, სანამ ბოლომდე არ გავა და თავს არ მიარტყავს. კედელს ვერ ხედავს კარგის და გარედან ჩანდა რომ ეს არაფერი კარგი ამაში არ იყო და ძალიან ცუდ გზამდე მიგვიყვანდა. როგორ არის იცი აი იმ ისტორიას რო შევხედოთ ახლა ჩვენ რაც სამაგალითოა ჩემთვის. ჩემთვის არის ბიბლიური ისტორიების სამაგალითო. აი ისრაელის ხალხიც ესე იყო. ისრაელი ხო შეიქმნა ეს სახელმწიფო დავით იყო ავდოთ მეფე. როგორც კი გაიყოფოდა ისა 12 ტომისგან ხო იყო შემდგარი. როგორც კი გამოიყოფოდა რომელიმე ტომი და ცალკე გაიქაჩებოდა. მაშინვე იწყებოდა მთელი უბედურებები. ერთმანეთში სხვა ტომებთან აღრევა, ერთმანეთში უთანხმოებები და ეგრევე დაინგრეოდა. ანუ როგორც კი ერთიანი ორგანიზმი იშლებოდა პირდაპირ ეგრევე ინგრეოდა. ჩვენც იგივე დღეში ვარ. ჩვენც ახლა რო გადმოხედოთ და ჩვენი ტომები ესე რომ შევაჯამოთ 12 ტომისგან შევდგებით. ერთ-ერთი მათგანი არის აფხაზი, ჩემის ცოდნით, მეორე არის ეს ოსი და მესამეა ვთქვა ტურია. აი ეს სამი ტომი, რომლებსაც ჩვენ ახლა ყველა ქართველი აღიარებს თუ არა, ამას არ ვიცი ახლა ერთობაში. მე პირადად ესე მაქვს მიღებული. როგორც კი ესენი გამოიყო, ეს არის დაგლეჯილი ნაწილი. სადაც ღვთისმადლი არ მოდის ახლა იმით რომ სულიერად რო შევხედოთ. ღმერთი არ გაძლევს იმ ცოდნას სრულად, რასაც მიცემ მოგცემ და ერთად რო ვიყო. კი ბატონო. ამიტომ ჩემთვის ეს დაგლეჯა, აი ერთ-ერთი გზა რა გვეშველება. აი ეს გვეშველება. ეს დაგლეჯა არის გამანადგურებელი ჩემი სულიერი მდგომარეობისა და იმ ცოდნისა, რაც ცოდნაც უნდა ღმერთისგან მივიღო, ვერ ვღებულობ ამ უკმარისობას. ამიტომ მე ისინი სულიერად და ხორცელად მჭირდება. იმათ გარეშე ჩემთვის ძნელია ცხოვრება. ისე კი არ ვიგონებ რაღაცას, ეს მართლა ესეა ჩემთვის. შინაგანად მინდა ამის გარეშე ვერ ვარსებობ, ვერ ვითარდები, არ მაქვს შემოქმედება. არ მეძლევა. ამიტომ ეს განუყოფელი ნაწილია ჩემი. აი რა ვიცი ახლა როგორც სხეულს ვერ შეადარებ, იმიტომ რომ სხეულის ნაკლებობა უფრო შეიძლება იტანო ადამიანმა, ვინმე სულიერი დაგლეჯო. ეს ჩემს სულს ვდრგუნავს, ამიტომ ეს ჩემთვის
ცხოვრებისეულად არსებით აუცილებელია ერთიანი ვიყო. ძალიან საინტერესო რამე თქვი ხე შენ და სხვათა შორის არ მიფიქრია მაგაზე რომ ეს დაგლეჯილი ორგანიზმი ეს ხო იგივე რაღაცა თქვა უწმინდესმა ესე იგი მონარქის შემთხვევაში თუ გახსოვთ იმიტომ რომ ეს ზუსტად ესე არისო რომ დაგლეჯილი ორგანიზმებით არისო რა ფთამოტეხილი არწივით არისო ეს ამბავიო რომ არსებობს ყოველთვის საქართველოში იყო ერი, პატრიარქი და მეფე, ხო? ესე იყო ყოველთვის. და როდესაც მეფე არ არის, ეს ხო აბალანსებს ერთმანეთს პრინციპში ეს ყველაფერი რა. აი რაღაც იმიტომ რომ ეხა წინამძღოლი არ არის, შემთხვევით არაფერი არ ხდება შოთა და შემთხვევით არც უწმინდეს არ უთქვია ეს ახან რადგან თქვა რომ ესე იგი აუცილებელია მონარქი საქართველოში, ხო? თავიდან რაღაცნაირად თითქოს და რაღაცა რაღაცნაირად იუმორში აღვიქვი ეს და ვერც წარმოვიდგინე ხა 200 წლიან დაკარგულ ქვეყანას როგორ შეიძლება რომ დაუშვათ დღეს რაღაც გუფლისწული და მეფე ყავდეს თქო მაგრამ მე რომ აიხსნე ეს კარგად ხო აი ზუსტად იგივე რაღაცა თქო მანდ რა წინააღმდეგ სხვანაირად შეუძლებელია აი ამიტომ არის ეს ახლა მე მას კი არ ვიგონებ რაღაც ეს ჩემი შინაგანი მდგომარეობაა მე იმაზე არანაირი გართულება არ მაქვს რომ თქვათ იმან იცხოვროს ცალკე რატომ არ უნდა იცხოვროს ჩემი ძმა თუ ცხოვრობს ცალკე ჩემი ოჯახი თუ გავყავით ქონება და ცალკე დაიწყო ცხოვრება ჩემმა ძმამ ჩემმა დამდამნე ცალკე ცხოვრობ რატო არ შეუძლია თუ უნდა ცალკე ცხოვრება ცალკე იცხოვროს კი ბატონო მაგრამ ჩვენ ერთი უნდა ვიყოთ სულიერად ერთი კულტურა უნდა შევქმნათ ერთნი ვართ და ისევ ერთად უნდა ვიყოთ რანაირად ვიყოთ ერთად მოდი ეს ერთად მოვიფიქროთ კი ბატონო კი ესე კი არ ვიყოთ ეს დაბღვერილი ერთმანეთთან კი იყო ეს უბედურება მაგრამ ხო უნდა დაუსვათ ამას წერტილი ხო უნდა დავამთავროთ კი ბატონო ყველაფერს თავის წესი ხო აქვს შერიგების წესი ხო იყო აი სვანებმა კარგად იციან შერიგების წესი როგორ არის ზოგს ისე შემრიგებლები ქვიათ ხევსურებმა თაში კარგად იცოდნენ ესა ბარშიაც იცოდნენ მაგრამ თაში განსაკუთრებით იცოდნენ დადგებოდნენ იქ მოიკიდებდნენ იმათ ცხორს, ძროხას, ცხენს, რაღაცას გამოაბავდნენ, წავიდოდნენ, გაგზავნიდნენ იმას, ნუ ყველაფერს თავისი წესია. ამ გზით უნდა ვიაროთ, აი როგორც კი ამას საკითხს ჩვენ გადავწყვეტავთ, ეს იქნება პირველი ნაბიჯი აი რომ ვიზახთ გაბწყინდება, როგორ გაბწყინდება თუ ერთიანობა არ გვექნება. ასევე სულიერი ერთობა უნდა გქონდეს ახლა ჩვენ ამას ჩვენს თვალწინ მომხდარი ისტორიაა ხო ჩვენ ახალგაზრდობამ გამოიარა და ამ ტანჯვაში გამოვიარეთ ყველამ ეს ყველა შეგვეხო ვამბობთ თორე არანაკლები სირთულეები არის მაგალითად რატო არაფერს არ ვამბობთ აი იმ დიბუდაზარმაზარ რაოდენობა ქართველებზე რომლებიც არიან თურქეთში აღმოჩნდნენ ხო ეხლა ჩვენ რო გავკივით აქედან მთლიანობა ეს სულიერი უნდა იყოს ხაზი სად გაივლის დღეს ეს საზღვარი რომელი ხარეს ეს საზღვარი ყოველთვის იცვლებოდა ხო რომელი ხო მაგრამ სულიერ მთლიანობაში ასგულისხმობდა თუ აი დაუშვათ თურქეთში წასულ ქართველებთან აი რანაირი სულიერ მდგომარეობას ლაპარაკობ ვერ მივხვდი სულიერ მდგომარეობა რა არის სულიერ მდგომარეობა ჩვენ ადამიანები ვართ შექმნილი ღმერთის მსგავსი და ჩვენი არსი არის შემოქმედება ეხლა თქვენ შემოქმედი ხალხი ხართ ეს თქვენ კარგად შინაგანად აგათ გამჟარი უფრო მეტად ესე ჩვენ უნდა ვქმნიდეთ შემოქმედები ვართ თუ არ ვქმნით თუ არა ვართ ღმერთის მსგავსობას არ ვინარჩუნებთ მაშინ ამას ვკარგავთ და ნადგურდებით ერთიანი აი ეს უნდა იყოს აი შემოქმედება უნდა იყოს ერთიანი იდეა ქართული უნდა იყოს რას ნიშნავს ეს აი ერთიანი კულტურა შინაგანი კულტურა რომელიც გამოხატულია თქვათ ხელოვნებაში ან და გამოხატულია თქვათ მეცნიერებაში ან და გამოხატულია თქვათ მშენებლობაში ხო ქართველი სადაც არ უნდა იყოს აი მაგალითად ავიღოთ მუსულმანი ქართველი. მუსულმანობას ხო აქვს მიღებული რომ 4 ცოლი შეიძლება გყავდეს, ხო? როგორც ისა თუ 6 ცოლი შეიძლება. არ ვიცი ეგ ზუსტად. რამოდენიმე ცოლი. აბა ნახეთ ეს თურქეთში რამდენ ქართველს ნახავთ, ვისაც ბევრი ცოლი ყავს. თუნდაც ბევრი ფული ქონდეს, მაინც ერთი ცოლი ყავს. უმრავლესობა ეგეთი. ხო, ეგ შესაძლებლობასთან არის დაკავშირებული. შესაძლებლობა მილიარდერებიც არიან, მულტიმილიონერებიც არიან, ზოგიერთებთან ვიცნობ, მაგრამ ერთი ცოლი ყავს, ხო? იმიტომ რომ აი ეს არის შინაგანი ქართული კულტურა, იმას აზრათაც არ მოსდის, რომ შეიძლება მეორე ცოლი ყავს. იმიტომ რომ ქართველია ერთ-ერთი გამოხატულება თქვათ ეს არის. აი ეს ხო ჩვენი ცხოვრების წესია. ხო, ნუ კულტურული ეს არის. ასევე დამოკიდებულება მეუღლესთან, ხო, ეხლა იქ მუსულმანი
ქალებს უკრძალავს თქვა იქ სუპრასთან დგომას რაღაც სხვანაირი წესი აქვს ცხოვრება ოჯახში მიღების ანუ ოჯახიდან გასვლის ამათ ქართული წესი აქვს მაინც მიუხედავად იმისა რომ მუსულმანები არიან და მუსულმანურ ქვეყანაში ცხოვრობენ ხო მაინც ქართულია აი ანუ ჩანს რომ ამათ რელიგიური რაღაც იმის გამო დაკარგული აქვს თავიანთი რელიგიური ამ თორე სულიერად ისინი მაინც ქართველები არიან ხო სულიერად და კიდევ რა ქვია მას რა ტერმინი ქვია რო ანუ ქართველები რო არიან ეთნიკური გამოვლინება და მენტალურიო თუ რანაირი ხასიათი ზნეჩვეული ის რო აკეთებს საქმეს ის საქმეს აკეთებს ქართულად მე ამას ესე დავარქმევდი რომ მაგალითად ის რო ადგება და ფერს რო შეარჩევს ნახატის განცდა არის ქართული განცდა ქართულ ფერებს შეარჩევს აი როგორც შოთა ხატავს აი დაახლოებით ამ ფერებში დახატავს სხვანაირად ის ვერ დახატავს კიდე ქართულ ენაზე ფიქრობს მაგას ვიცი რომ სიმღერას რო იტყვის ხო აი აუცილებლად ქართულ მელოდია ისე აუძგერდება გული და ისე გამოხატავს გინდაც მომღერალი იყოს, გინდაც აი მხატვარი იყოს, ხო იმას ვამბობ, ეს უფრო მეტი გამოხატულება არის. ხარ თავი რო დავანებოთ, თქვათ ექიმი როგორ მოიქცევა, ან სამხედრო როგორ მოიქცევა, სტრატეგია როგორ ჩამოუყალიბდება იმაში, როგორი შემტავი ხასიათი ექნება და ამიტომ წინა რიგებში იქნება. უმაღლესი რანგის ოფიცერი იქნება იმ ქვეყანაში და ვერ იქნება ის ჩაულებრივი მაჩანჩალა ისაც თავში უკნიდან ის NKVD-ს ჯარი უნდა დაუყენო, არ გაიქცეს სოციალისტებიდან, არ გაიქცევა. ქართულად იომებს მაინც ბოლომდე და ეს მაგალითები სული. აი ამაშიც გამოიხატება და ეს სულიერი ერთობა ნიშნავს იმას, რომ აქ ჩვენ რო გვექნება ეს ძალა, ეს რო არის ეს საყრდენი წერტილი და ცენტრი ხო არის ეს ყველა იმ ქართველისთვის, სადაც ახლა ჩვენა ვართ, ხო აგერ. ვერაზე. და მცხეთა არის ამისი ცენტრი. კი, მცხეთა თავისთავად. სვეტი ცხოველია ცენტრი. კაცობრიობის ცენტრია საერთოდ სვეტი ცხოველი, იმიტომ რომ იქ ინახება უფლის კვართი, ჩემთვის ესეა, ხო და იმათვისაც ესეა. აი ამ ერთობაში უნდა შევიდეთ ამ კულტურულ სულიერ ერთობაში. სულიერი ერთობა ის რაც მე მგონი რაღაცნაირად გამოვხატე შეიძლება. კი, ძალიან გავიგეთ, კარგად ახსენის ხოთაშორის ძალიან, იმიტომ რომ ის აი მე რაც მაგალითი მოვიყვანე ხო უწმინდეს და მონარქიასთან დაკავშირებულზე ზუსტად იგივე რაღაცა თქვი შენ და უშუალოდ გინდა ეს მუსულმანი იყოს და გინდა ის იყოს იმ რაღაცას რასაც აი ზუსტად მაგ სულიერებასთან გამომდინარე არ კარგავს ქართველი მაინც რა. ეს ახლა ჩვენ თურქეთის ვთქვით. ასევე მოვიხედოთ სულაქვით გვერდში ჰერეთი სადაც არის კახს რო ვეძახით. იქ საერთოდ მართლმადიდებელი ქრისტიანები არიან. საინგილო ხო? საინგილო არა. ინგილო ნიშნავს ახალ მიქცეულს, გამოსულმანებულს, ახლად გამოსულმანებულს. საინგილოს როგორ არა რა თქმა უნდა, მაგრამ ამას ჰერეთი ინგილოები მუსულმანები არიან, ქართველები, მაგრამ მუსულმანები და ჰერეთში ხო ქართველები და ქრისტიანები არიან, მართლმადიდებელი ქრისტიანები. ხო ეკლესიები აქვს და მსახურობენ იქ. უდესი აი იქაც იგივე უფრო იქ თავისუფლად აგვაქვს ახლა აზერბაიჯანთან ცოტა მარტივად, მაგრამ მარტივადაც არ არის. ხელს უშლიან, მაგალითად იქ წირვა ვერ მღვდელი ვერ გადადიხარ, წირვას ვერ აყენებს და რაღაც ისეთ უცნაურ წინააღმდეგობებს გვიყენებენ, ისევე ჩვენი მთავრობის უგერგილობის გამო კონკრეტულად რო ვთქვათ, იმიტომ რომ აქ ჩვენთან არანაირი შეზღუდვა აზერბაიჯანელებს არ აქვს, იქ კიდე ქართველებს გვიზღუდავენ ხუთ. პირდაპირ აი ესეთი ისა გვაქვს. ესეც ხო იგივე ნაწილია ახლა ჩვენ ხო არ ყვირი ვართ, მოდი აზერბაიჯანი დავშალოთ და წავართვათ ან თურქეთი დავშალოთ წავართვათ. ამიტომ რატო უნდა ვიყვიროთ იქ აფხაზზე რატო უნდა უყვიროთ? არც იმას არ უნდა უყვიროთ. თუ სხვანაირად უნდა ცხოვრება, გამოირჩიეს, მაგრამ შენ როგორც გინდა კი ბატონო და იმ ცხოვრების შენ იმას მოვარგოთ, ხო, რაღაცნაირად მოვერგოთ, მაგრამ ასე უბედურად ნუ ვიქნებით. ნუ ვანგრებთ ჩვენ შინაგან ბუნებას, ნუ ვანგრებთ ახლა. მე ეს მანგრებს, ხო, ახლა ვერა ვარ, სრულფასოვანი ვერა ვარ, ესე. კი ბატონო, კი, გავიგე. ღვთის მადლს ვერ ვღებულობ და ვერ ვახორციელებ. გავიგე. ამიტომ მე ეს მჭირდება. იქნებ იმასაც ჭირდება, ხო, უნდა დაველაპარაკოთ და ვკითხოთ. ალბათ იმასაც ჭირდება, იმიტომ ის ჩვენი ნაწილია. შეუძლებელია იმას არ ჭირდებოდეს. ნუ წარმოუდგენელია ესეთი რამე. ამიტომ ეს უნდა გადავწყვიტოთ. აი ეს უნდა იყოს ძირითადი არსებითი და ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი, რაც ჩვენ უნდა ამოხსნათ. ამას თუ ვერ ამოხსენეთ, ახლა გეოპოლიტიკური
ის აზრები, ის რაღაც ლაპარაკები რომ ვიღაც მოვა და თავზე ხელს გადაგვისვავს და ერთ კრიშას მეორე კრიშით შევცვლით ახლა იქ ხვალ ამერიკელებს ვეტყვით უარს და ზეგ რუსებისკენ გავიხედავთ ან თურქებისკენ გავიხედავთ ან ირანისკენ გავიხედავთ ეს ყველაფერი არის ისეთი თავის მოტყუება. თავის მოტყუება. მორიგად თავის მოტყუება. ჩვენ თუ არ გავერთიანთ, მთლიანობა არ გვექნა და ჩვენი ეროვნულობა არ ავაღორძინეთ, ღირსება არ ავადგინეთ, აქედან არანაირი წინსვლა არ გვექნება. ეს არის გზა. ეს არის საკმაოდ მარტივი გზა, იმიტომ რომ ღმერთისგან მოცებული მადლითაა და თუ ჩვენ ღმერთი გვწამს, მაშინ ამ გზით გამარჯვებაშია ეჭვი არ უნდა შეგვეპაროს. ეს არის პირველი და მთავარი ჩემთვის. ამ გზით უნდა ვიაროთ. აქედან მე მომდინარეობს სხვა ყველა დანარჩენი. ის ეკონომიური განვითარება თუნდაც ის რომ დადგე და აქ რაღაც მოიფიქრო რა მიმართულებით წახვიდე ახლა ჩაერთო ამ დიდ პროცესში ააშენო დიდი ქარხანა თუ პატარა ქარხნები გააკეთო მიხედავთ შემდეგი ეტაპებია უკვე თავარი ის არის ტექნიკური კი ჯერ სულიერად უნდა კი ბატონო ანუ სხვანაირად უნდა წავიდეს აბსოლუტურად პოლიტიკური აზროვნება ქვეყანაში რა ეს არ არის საზღვრის ბრალი და კონკრეტულ ადგილზე დაუშვათ რაღაც რუსები დგანან თუ იქ რა სომხებისათვის კომო თუ რაღაც გია ხო ხედავ შენ პოლიტიკაზე კი აღარ ვჯელობთ ჩვენ ვჯელობთ ჩვენ სულიერ მდგომარეობას ეს პოლიტიკა სხვანაირად წავა შინაგანად თუ დაალაგდება და ჩვენ შევიგნებთ ის პოლიტიკური მდგომარეობა სხვა იქნება ესეთ იდიოტებს ვინ გააირჩევს მე იმაში არა გამორიცხული აი შეუძლებელია რა მინდა იცი ახლა გავამახვილო რაზე ყურადღება აი ჩვენ ვამბობთ სხვადასხვა მართლობა იყო ჩვენ მეფე ხო ახსენე ახლა მე როგორც ვიცი მე ასე მაქვს დაყოფილი. იყო დასავლეთში მაგალითად კოლხების ისა აიეტის მოდგმა. იყო მეგრე აღმოსავლეთში იყო თქვათ ესე ვახტანგ გორგასალის და მირიანის მოდგმა თქვათ ის ხოსროიდები თქვათ იქეთ კოლხები დავარქვათ და იყო მესამე დინასტიის ბაგრატიონებისა ხო? მესხეთი ხო ბაგრატიონების დინასტია, ხო, რომლებიც როგორ შეიქმნა ახლა ბაგრატიონების დინასტია და როგორ გახდა ეს ერთიანი საქართველო. იყო ამას წინ უძღოდა გრიგოლ ხალხმთელი, რომელმაც ჯერ სულიერი იბერია შექმნა, აღორძინა. გაერთიანა, აი, რამდენი თითქმის 40-მდე მოწაფე ყავდა, რომლებმაც მთელი ეს მონასტრები აფხაზეთშიაც ააშენეს, ქართლშიაც ააშენეს, კახეთშიაც ააშენეს, ყველგან შეკრეს ეს მთლიანად, სულიერად შეიკრა და მერე წამოვიდნენ უკვე აი დავით საერო მოღვაწეები მერე წამოვიდნენ ისინი და მიაღწია დავით აღმაშენებელი მიაღწია თამარ მეფის ხანას. აი ეს მე-9 საუკუნიდან მე-12 საუკუნამდე ეს საკმაოდ ბაგრატმა და ჩაერთვიდა და მაგენი სახელები აქვს ყველას თავისი ცნობილი ისტორიებია, მაგრამ აი პერიოდებს ესე რომ შევხედოთ ხო თელი რამდენი საუკუნის მერე მოიტანა ამან შედეგი უმაღლესი შედეგი, გაბწყინებული შედეგი უკვე. ესე თელი 3 საუკუნე დაჭირდა. 3-4 საუკუნე კი. ხო, დაახლოებით მაგ. არა, სხვათა შორის. ეხლა დღევანდელ სხვათა შორის ასურელი მამები გამოგჭა კიდე უფრო ადრე იყვნენ მაგ დროს. და ასურელი, როდესაც სულიერად ძალიან ცუდ დღეში ვიყავით. ჩვენია, იმათ სხვა დანიშნულება ჰქონდათ. ის სახელმწიფოში არ ჩარევილა. სახელმწიფოში სულიერად ვიყავით ძალიან სუსტად მაშინ და მაგიტო ეგრეა რა თქმა უნდა, მაგრამ იმათ სახელმწიფოს შექმნა არ მოყოლია. გრიგოლ ხაცთელმა სწორედ ეს გააკეთა. ხო. გრიგოლ ხაცთელმა რაც გააკეთა, იგივე გააკეთა სერგეი რადონეჟელმა რუსეთში. აი, სერგეი რადონეჟელმა შექმნა ჯერ სულიერი რუსეთი, ესე შემოარტყა. იმასაც 40 მოწაფე ყავდა, თელი მონასტრები გააკეთეს ესე და იმის შენაქმნზე ეს იყო მე-14 საუკუნის ბოლო. 1399 წელს დადგა ღმერთის წინაშე ხო და აი იმის მერე გაჩნდა ივანების ხანი და შექმნა რუსეთის გახდა რუსეთის მეფე თორე მანამდე თავრები ერქვა. სამთავრობო ხოლიანი კაცები იყვნენ, რომლებიც წინ უძღოდნენ და იცავდნენ კრიშას. აი ჩვენ ხა ძალიან რო არ იმას ვქნათ. ძალიან საინტერესო დავამთავრეთ იმ მადლობა დათოს, იმიტომ რომ ამ კუთხით მართლა არ მიფიქრია და საერთოდ არის ჩვენ შემთხვევაში ის ყოველთვის პოლიტიკური კუთხით ფიქრობთ პრობლემების მოგვარებას და შეიძლება აბსოლუტურად არ იყოს პოლიტიკური კუთხე მთავარი და იყოს აბსოლუტურად სხვა. მე დავწუნებული ვარ რომ ეგ უფრო მნიშვნელოვანია. ნუ ხა ადამიანებთან ერთად რომ დავждდეთ და ვთქვათ რომ აი ძმები ვართ ხო?
მოდი აი რა გვინდა ხო შენ რა გინდა მე რა მინდა და იქიდან გამომდინარე მივიდეთ ერთაზრამდე ცოტა შენ დათმე ცოტა მე დავთმობ ცოტა ეს მაგრამ ეს მთლიანობა შევინარჩუნოთ რა რას ვაშენებთ ეგ უნდა გადავწყვეტ სულიერი მთლიანობა მოდი აი ესე ვთქვა და არა ტერიტორიალური პირველ რიგში რა თქმა უნდა იმიტომ რომ იმას შემდეგ ესეც მოყვება რა თქმა უნდა ასე რომ მე მგონი საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა ძირფასო საზოგადოებამ და დიდი მადლობა ყურადღებისთვის. კარგად გძანდებოდით. ნახო, ერთი შეგვეძიეს. Jimmy